მოგესალმებით. ეთერშია სოციალისტური პლატფორმის დრო, TV4-ზე სოლიდარობის სტუდიიდან. სანამ ჩვენი საუბრის მთავარ თემაზე გადავიდოდით, მინდა გითხრათ, რომ საფრანგეთში ჩატარდა რიგგარეშე არჩევნები 3 წლით ადრე, რომელიც გამოიწვია ევროკავშირის არჩევნებზე მაკრონის პარტიის შესუსტებამ და მაკრონმა გადაწყვიტა, რომ დაენიშნა არჩევნები. ზოგმა შეიძლება თქვას იმისთვის, რომ ის ძალიან დიდი დემოკრატია და უნდოდა, რომ ხალხის ხმა, როგორც გაირკვა ევროპარლამენტში, რომ არ უჭერდა ხალხი მას მხარს, ასევე გარკვეულიყო საფრანგეთში, მაგრამ უფრო რაციონალური და სკეპტიკური აზრით შეიძლება ითქვას, რომ სანამ ჯერ კიდევ ძალაუფლებაში იყო, მას უნდოდა შეენარჩუნები და ის მხარდაჭერა, რომელიც გააჩნდა, სანამ გაძლიერდებოდნენ უფრო საპარლამენტო არჩევნების წინ. ლეპენის პარტიამ, მემარჯვენეებმა მოიპოვეს 34%, მაკრონი 20%-ით მესამე ადგილზე და აქ საინტერესოა, რომ მემარცხენეების ალიანსი 29%-ით გაიჭრა წინ. ასეთ შემთხვევაში, როგორც წესი ხოლმე, ცენტრისტები და მემარცხენეები ერთიანდებოდნენ, რომ დაებლოკათ მემარჯვენე პარტიები, ამ შემთხვევაში ლეპენის, და 2002 წელს ეს ასე მოხდა ზუსტად მარი ლეპენის მამასთან მიმართებაში, როდესაც ჟან მარი ლეპენი დაბლოკეს და ცენტრისტი ჟაკ შირაკის უკან გაერთიანდნენ ფრანგი მემარცხენეები. მაგრამ ამ შემთხვევაში ეს განსხვავებული არის, იმიტომ რომ მაშინ ცენტრისტები იყვნენ მეორე ადგილზე და მესამე ადგილოსან მემარცხენეებს არ ქონდათ არაფერი დარჩენილი, რომ გაერთიანებულიყვნენ ცენტრისტებთან. ახლა კი პირიქით არის და მემარცხენეები ითხოვენ, რომ მათ პლატფორმის ქვეშ გაერთიანდნენ მემარჯვენეები, ცენტრისტები მემარჯვენეების წინააღმდეგ. ეს მოლაპარაკები წესდ უკვე მიმდინარეობს, მაგრამ რამდენად შეძლებს ცენტრისტები, რამდენად შეძლებენ ცენტრისტები, რომ დათმონ თავისი პოზიციები მემარცხენეების სასარგებლოდ, ეს უკვე სხვა საკითხია. ამას ემატება ის, რომ ბოლო რამდენიმე წელმა უფრო მეტი სასაუბრო თემა და თანხმობა გაუჩინა მემარჯვენეებს და მემარცხენეებს, მაგალითად იმ საპენსიო რეფორმებზე, რომელზეც ვიცით, რომ გამოსვლები იყო საფრანგეთში, მემარჯვენე მარი ლეპენის პარტია მხარი დაუჭირა და პლატფორმაშიც კი შეიყვანა ის, რომ დააბრუნებდა მაკრონამდელ საპენსიო პროგრამას, და ასევე თუნდაც რუსეთ-უკრაინის ომის საკითხებზე მემარჯვენეები და მემარცხენეები უფრო ადვილად თანხდებიან, ვიდრე ცენტრისტები. როგორც არ უნდა გადაწყდეს, ერთი რამ უკვე თვალსაჩინოა, რომ ასე ვთქვათ, მოზომილი ცენტრისტული პოლიტიკამ დაღალა როგორც ევროპაში, ისე საქართველოში და ისე მთელ მსოფლიოში. ზოგადად ადამიანები, მათ ჭირდებათ გარკვეული კონკრეტული პლატფორმები, ერთ მხარ რომელიც ამბობს რომელ მხარეს დგას, და ამას ემატება, რომ როგორც წესი ცენტრისტები არიან ხოლმე და ეს ყველაზე მაგრად და ძლიერად გამოჩნდა უკვე ბანკების და მსოფლიო დიდი კაპიტალის ტრანსნაციონალური კორპორაციების მსახურები. და როგორც ჩანს, ეს ტრანსნაციონალური კორპორაციის მსახურებაც უკვე უბრალო ადამიანებს, მცირე და საშუალო ბიზნესებს ხელში ამოუვიდათ. ამიტომ შევხედოთ, რა იქნება. 7 ივლისს არის ჩანიშნული უკვე მეორე რაუნდი საფრანგეთის არჩევნების და რომელ პლატფორმასთან გაერთიანდებიან ცენტრისტები ან მემარცხენეები, ამას ყველაფერს დრო გვანახებს. ახლა თუ გადავიდეთ ჩვენი საუბრის მთავარ თემაზე, ძალიან საინტერესო თემაზე, რომელიც პირდაპირ აისახება უკვე საქართველოშიც უბრალო ადამიანებზე, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი უფრო ადვილად დასანახი არის უფრო განვითარებული ქვეყნების მაგალითებზე, და ეს თემა არის ტექნოფეოდალიზმი. ამასთან დაკავშირებით ჩვენი სტუმარი არის ფილოსოფოსი დავით ბარათაშვილი. დიდი მადლობა დავით მობრძანებისთვის. დავით, ზუსტად იკვლევს დავითი ზუსტად ამ კონკრეტულ საკითხს. ეს არის, ეს ტერმინი მოიქრებული არის საბერძნეთის ყოფილი ფინანსთა მინისტრის მიერ, იანის ვარუფაკისის მიერ, რომელიც იყო ერთ-ერთი წამყვანი ძალა, როდესაც დასავლეთ ევროპა ცდილობდა, რომ როგორც შეძლო საბოლოო ჯამში გაიმარჯვა და დააჩოქეს როგორც საბერძნეთი, ისე ესპანეთი, ისე ირლანდია. იანის ვარუფაკისი იყო ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც ჟარგონზე როგორ ვთქვათ, აწვებოდა დეფოლტის გამოცხადებას, რომ ჩვენ ამ ვალებს არ დავაბრუნებთ, და ეს ვალები იყო ძირითადად გერმანული ბანკების ვალები. და პატარა წარდგენა რო გავაკეთოთ ამ თვითონ ამ წიგნის, მას ქვია ტექნოფეოდალიზმი, ანუ რა მოკლა კაპიტალიზმი, და მის აღწერაში ასეთი საინტერესო ფრაზა არის: დიდმა ტექ კორპორაციებმა შეძლეს შეეცვალათ კაპიტალიზმის ორი მთავარი საყრდენი: ბაზარი და მოგება, პლატფორმებით და ქირით. ყოველი ჩვენი დაწკაპუნება ნიშნავს, რომ ყმასავით მუშაობთ და ვაძლიერებთ ჩვენსავე ექსპლუატატორებს, ანუ ამ პლატფორმის მფლობელებს, ასე გულისხმობს, დარწმუნებული ვარ. და დავით, მოდით პირველ თავიდან დავიწყოთ. ზოგადად ჯობია ყოველთვის, რომ მთლიანი კონტექსტი გავშალოთ და ამის დროს, რა თქმა უნდა, ამის საშუალებას ჩვენი
ჩვენი გადაცემა გვაძლევს. საერთოდ დავიწყოთ რამ როგორ მოკვდა კაპიტალიზმი, უბრალოდ როგორ შეიქმნა პირველ რიგში ზოგადად ფული, შემდეგ რაში გადაითარგმნა ფული და ახლა რად გადაიცეს ციფრული სივრცის იდეა რა არის უკვე, ანუ ფული რო ხელშესაღები აღარ არის, მაგრამ ამ ციფრულ ველში შეიძლება ყველაფერი იყიდო გაყიდო, ანუ ზოგადად ვისაუბროთ კონტექსტზე, რამ გამოიწვია ეს ყველაფერი, რაც ახლა ჩვენ საუბრობთ. მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის, მესალმები თქვენს მაყურებელს. თემა ძალიან საინტერესოა. ეს ავტორიც, ტექნოფეოდალიზმის ავტორიც იანინ ფლაროფაკესი ძალიან საინტერესო მოაზროვნია, რომელიც ხედავს იმ პროცესებს, რომელიც თანამედროვე სამყაროში მიდის. ისევე როგორც თავის დროზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ მარქსმა დაინახა ის პროცესები, რაც განვითარდებოდა 19-20 საუკუნის ევროპაში და როგორც განვითარდებოდა შემდეგ კაპიტალიზმი. და გარკვეული თვალსაზრისით ზუსტი მოდელი შემოგვთავაზა იმ განვითარების, რა განვითარებას მას ექნებოდა, რომ კაპიტალიზმი რა სახესაც და რა ბუნებასაც გამოავლენდა. სანამ ტექნო, როგორც შენ აღნიშნე, სანამ გადავალ ტექნოფეოდალიზმის კონკრეტულ ასპექტებზე, უნდა ვისაუბროთ თუ როგორ განვითარდა თვითონ ფეოდალიზმი, რა მოდელი არის, რატო ქვია ამ წიგს ტექნოფეოდალიზმის შემდეგ და რა აქვს საერთო თანამედროვე ტექნოფეოდალიზმს ძველ ფეოდალიზმთან. ამისთვის დაგვჭირდება მცირედი ვისაუბროთ ფეოდალიზმზე თავისთავად, შემდეგ კაპიტალიზმზე, რამაც ჩაანაცვლა ფეოდალიზმი 18-19 საუკუნიდან მოყოლებული, საფრანგეთის დიდი რევოლუცია, ჩვენ სივრცეში მას მოიხსენიებდნენ როგორც ბურჟუაზიულ რევოლუციას, რომელიც კაპიტალისტური მოდელის სრული გამარჯვებით დასრულდა და შემდეგ უკვე ნახავთ თუ რა დაემართა კაპიტალისტ ტექნოლოგიების განვითარების კვალდაკვალ, როგორ შეიცვალა კაპიტალიზმი და მისი ვარიაციები და უკვე როგორ მივედით ტექნოფეოდალიზმზე და რა ტექნოლოგიამ უზრუნველყო ეს პროცესი. ვარონფაკისის ჩემი მხრიდან დაინტერესება თავარი ასპექტი იყო ის, რომ ვარონფაკისი ნებისმიერ ამ პრობლემას, თანამედროვე პრობლემას ძალიან დიდ ისტორიულ კონტექსტში განიხილავს, რომელზედაც ჩვენ უკვე ძალიან მოკლედ ვისაუბრეთ და არსებულ პრობლემის ძალიან სიღრმისეულ შრეებს გაშლის. დავიწყოთ პირველ რიგში ფეოდალიზმი როგორი სოციო-ეკონომიკური წყობა იყო, რა იყო მისთვის არსებითად მნიშვნელოვანი და როგორი წარმოებითი მიმართება ჰქონდა მას. რა თქმა უნდა, არა ისეთი წარმოება, როგორსაც მერე კაპიტალიზმი და მარქსი საუბრობს, ხო? და რა არის ფული ზოგადად, საიდან გაჩნდა ეს ფენომენი და ფულის ორი ბუნება, რომელსაც ჩვენ ხშირად ადამიანები ხშირად ერთმანეთისგან გამოყოფთ, მაგრამ ვარონფაკისი აქ კარგად უჩვენებს, რომ ეს გამოყოფა არის შეცდომა, ფულს ერთ-ერთი ბუნებაც აქვს და მეორე ბუნებაც. ესე იგი, 18 საუკუნეში, როგორც მოგვეხსენება, ხდება სამყაროს ძირეული გარდაქმნა იმ გაგებით, რომ წარმოების საშუალებები ვითარდება, რომელიც ანვითარებს ახალ კლასს, ბურჟუაზიას. ბურჟუაზია არის კლასი, რომელსაც წარმოების საშუალებების ფლობასა და წარმოებილ პროდუქტზე აქვს კონტროლი. და ამის მიხედვით აკონტროლებს ბაზარს და აგენერირებს მოგებას. მაგრამ ფეოდალიზმში სისტემა იყო სრულიად განსხვავებული. ფეოდალიზმის დროს ფეოდალი ფლობდა მიწას და ყრმა გლეხი, რომელიც იყო არა მისი საკუთრება, არამედ მიწის მქირავებელი, ცხოვრობდა ფეოდალის მიწაზე, მოგეხსენება, და ის იძულებული ან ამ შეთანხმების შედეგად, რომ ის ცხოვრობდა ამ ფეოდალის მიწაზე, იხდიდა გადასახადებს. ეს გადასახადი იყო წარმოების, რასაც ის მოიწევდა, ეს იქნებოდა პირდაპირი პროდუქტები, საკვები, რა ქვია, რაღაც საცმელი თუ სხვა რამ, ხორბალი და ასე შემდეგ, ჩვენ შემთხვევაში ქართულ სივრცეში მაგის დაახლოებით 10% ან 15% გააჩნია რა როგორი იყო შეთანხმება. ესე იგი, ეკონომიკური მოდელი იყო შემდეგინაირი, რომ ფეოდალის მიწაზე ხდებოდა წარმოება გლეხების მიერ, შემდეგ ფეოდალი მიდიოდა ფეოდალი თავისი სტრუქტურით, ან შერიფი, ან მისი ფეოდალის უშუალო ვასალი მიდიოდა და კრებდა გადასახადებს, ანუ შეკრებდა მთელ ამ ქონებას, რაც მას ეკუთვნოდა,
იმ მიწის ნაკვეთიდან რაც მას რაღაც ის განკარგავდა და როდესაც ეს შეგროვდებოდა შემდეგ ახდებოდა ფინანსიალიზაციას ანუ შემდეგ აკონვერტირებდა ჭარბ რაც მას და მისი ბიუროკრატიული აპარატის შენახვას არ ჭირდებოდა მას უკეთებდა ფინანსიალიზაციას და რომლითაც შემდეგ უკვე სხვადასხვა პროექტებს ახორციელებდა შეიძლება მდიდარი იყო ფეოდალი აეშენებია უფრო დიდი სასახლე, უფრო დიდი თავდაცვის ობიექტი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ეკონომიკური მოდელი იყო ასეთი: წარმოება, დისტრიბუცია, ფინანსები. მაგრამ ეს მოდელი შესაბამისად კრიზისების მიმართ, ანუ იყო მედეგი, ფინანსური კრიზისები, ეკონომიკური კრიზისების მიმართ, რადგანაც წარმოება, ანუ ფინანსები არ იყო პირველ ადგილს. და რაც იცვლება კაპიტალიზმის მიერ, არის შემდეგი რამ, რომ სანამ კაპიტალიზმამდე გადავალთ, ძირს ვიტყვი პროტოკაპიტალიზმს. პროტოკაპიტალიზმის დროს ხდება შემდეგი რაღაც, რომ აქამდე თუ ფეოდალი მხოლოდ მიწას იმაშობა, ესე რომ ვთქვათ, აქირავებს, შემდეგ უკვე ეკონომიკური სისტემა იცვლება და თვითონ აი დავუშვათ კონკრეტული მაგალითი, მატყლი ხდება მოთხოვნადი. შესაბამისად მატყლისთვის კიდე საჭირო არის არა ბევრი გლეხი, არამედ ბევრი მიწა, თავისუფალი მიწა და აქ ბევრი ცხვარი, ხო? შესაბამისად ნელ-ნელა ეტაპობრივად მიწები ინგლისში და აი ეს სადაც ეს ინდუსტრიალიზაცია იწყება, ესე იგი პროტოკაპიტალიზმი ჩაისახა, თავისუფლდება გლეხებისგან. ანუ ფეოდალები აღარ აქირავებენ მიწას გლეხებზე, ისინი პირიქით აკეთებენ, ცდილობენ რომ მიწებისგან გაანთავისუფლონ, მაგრამ აიყვანონ დაქირავებული ხალხი, რომლებიც შეიძლება მეტ ცხვარს მოუვლის და მიიღებს რა შეიძლება მეტ მატყს, რომელსაც შემდეგ ინდუსტრიალიზაციის პროცესში ჩართავს. მაგრამ ამ მოდელს თუ მანამდე იყო წარმოება, დისტრიბუცია, ფინანსები, ამ მოდელს ჭირდება სრულიად შეცვლილი ეკონომიკური სისტემა. ანუ ჯერ ჭირდება ფინანსები იმისთვის, რომ იყიდო ბევრი. თავდაყირადგება, კი, რევერსიალიზაცია ხდება მთლიანი ეკონომიკის, ჯერ ჭირდება ფინანსები, ანუ მიწა ისედაც გაქვს, მაგრამ ლორდს, მაგრამ ჭირდება რა, ფინანსები, რომ იყიდო ბევრი ცხვარი, იმიტომ რომ ეხა უკვე ბევრი ცხვარი, ანუ არა შენი პირადი მოხმარებისთვის საჭირო ცხვარი, არამედ მატყლისთვის საჭირო ცხვარი, ანუ ინდუსტრიალიზაციური პროცესისთვის საჭირო ცხვრის რაოდენობა გინდა, რომელიც არ გაქვს, ამიტომ ფინანსები გჭირდება და გჭირდება ხელფასები მუშებისთვის, ამ შემთხვევაში დაქირავებულებისთვის, რომელიც ასეთვე არ გაგაჩნია. ამიტომ პროცესი ხდება სრულიად განსხვავებული, ანუ ფინანსიალიზაცია მოდის პირველ იმაზე, რა ქვია, ეტაპზე, შემდეგ მოდის დისტრიბუცია, ანუ ამ როცა ლორდი ან მიწისმფლობელი მიიღებს ან აითვისებს ფინანსებს, აითვისებს უფროსორი იქნება თუ იშოვის გარკვეული მექანიზმებით ფინანსებს, მას ჭირდება რომ უკვე დისტრიბუცია მოახდინოს თავის მიწაზე ცხრების ამ მუშავე ძალის და ასე შემდეგ მუშახელის და შემდეგ ხდება წარმოება. და აი ამ მოდელმა უკვე ამ მოდელის განვითარებით იწყება კაპიტალიზმი, ეს არის პროტოკაპიტალიზმი, ესე ახცერს, ეს არის სამეცნიერო ლიტერატურაში შესული და იანის ვარონფაკისიც ზუსტად იგივე ტერმინს იყენებს, პროტოკაპიტალიზმი, როდესაც მიწა აღარ ხდება გაქირავების ობიექტი პირდაპირ უშუალოდ ყრმაზე ან ოჯახზე, რომელიც იქ ცხოვრობს, არამედ მიწა ხდება გარკვეული აქტივი წარმოებისთვის. ანუ ფეოდალიზმი ნაცვლდება უკვე, ფეოდალიზმი ნაცვლდება უკვე დასაწყის ფორმაში მყოფი კაპიტალისტური სისტემით. და როდესაც ეს კაპიტალისტური სისტემა ვითარდება, იქმნება ისეთი ცნობილი ფრაზა, ისეთი ცნობილი ცნება, როგორც არის ფინანსური კრიზისი, ან უფრო ეკონომიკური კრიზისი, რაც აქამდე არ არსებობდა, იმიტომ რომ კრიზისი თუ წარმოიშობოდა, ის იყო მიზეზი წარმოების ჩავარდნის. აი მაგალითად გლეხის სეტყვა, ომი, სხვადასხვა გვალვა და ასე შემდეგ, ან მის საპირისპირო ტერმინი, როცა მიწა არ იყო, მიწა, როცა შემოსა, როცა მიწა აღარ გაძლებდა პროდუქტს გარკვეული ბუნებრივი კატაკლიზმების გამო და ამის ამ ფონზე იქნებოდა კრიზისები. აგრეთვე თუ სისტემას ექნებოდა კრიზისი, მეფის სისტემას თუ ომს ააგებდა ან რაღაცა სხვა ხალხს დააგებდა, დააკისრებდნენ, ჯარს დაკარგავდა, გავლენას დაკარგავდა და ასე შემდეგ. მაგრამ ამ სისტემაში, როდესაც მეორე სისტემა მივიღეთ, უკვე არსებითად მნიშვნელოვანი, რადგან წარმოებისთვის
პირველადი ხდება ფული, ეკონომიკური კრიზისი ხდება წამყვანი სისტემისთვის, ამიტომაც კაპიტალისტური სისტემისთვის მუდმივად პრობლემა არის ეკონომიკური კრიზისი და არა სხვა რამე ისეთი კრიზისი, იმიტომ რომ ყველა სხვა კრიზისი არის გამოწვეული ეკონომიკური კრიზისისგან, იმიტომ რომ კაპიტალისტურ სისტემაში თუ ფინანციალიზაცია არ მოხდა, ვერ მოხდება წარმოება. და წინა შემთხვევაში ხო ქონდა წარმოება და ფინანციალიზაცია, ხა გვაქვს ფინანციალიზაცია და წარმოება. ამ სისტემამ შესაბამისად პროტოკაპიტალიზმმა დასაბამი მისცა კაპიტალიზმს. და კაპიტალიზმმა დასაბამი მისცა ინდუსტრიალიზაციის იმ ღრმა დონეებს, რა მასშტაბზეც ის განივრცო. მაგრამ ეხა რა თქმა უნდა მარტო კაპიტალიზმი არ არის ინდუსტრიალიზაციის მთავარი ვექტორი. დასაბამი ესე რომ ვთქვათ, ანუ ეს მოდელი. კაპიტალიზმს აგრეთვე ჭირდებოდა ინფორმაცია გარკვეული ტიპის როგორც ვთქვათ, სოციო-ეკონომიკური სამეცნიერო ინფორმაცია, რომელსაც ის დაეყრდნობოდა. ეხლა ვანოფაკისი აქ ძალიან კარგად აჩვენებს თუ რამხერა როლს თამაშობს რკინა და რკინის ტექნოლოგიური დამუშავება, მისი გაიაფება, ასე რომ ვთქვათ, მოსახლეობისთვის თუ რამდენად დიდი როლი ითამაშა ამ პროცესმა ზოგადად ინდუსტრიალიზაციაში და იმ შემდეგ უკვე მე-19 საუკუნის ინგლისი, რომელიც მსოფლიო იმპერია იყო, ამ პროცესების განვითარებაში. ხო, ამაზე მარქსიც წერს, რომ დაუშვათ რუსეთს და ნებისმიერ გერმანიას და ან სხვა რომელიმე ქვეყანას, რომ ეწარმოებინა დიდი სამხედრო გემი, ეს ყველაფერი ეწარმოებოდა ინგლისში, იმიტომ რომ ესეთი დიდი მასშტაბის ინდუსტრიალიზაცია და ინდუსტრიული კაპიტალი იყო მხოლოდ ინგლისში და სხვაგან არსად არ იყო. და თან აქ ირონიას სახელებს ამას, იმდენად დიდი დრო და ფინანსები ჭირდებოდა, რომ როცა უკვე გემი იწარმოებოდა, ის უკვე მოძველებული იყო და ახალი გემი უკვე ახალ შესაძლებლობებს ფადებდა. ეს რაც შეეხება ამ ფინანსურ ინსტიტუტებს და მის ამ ეკონომიკური განვითარების მოდელს, რამაც წარმოშვა ესე იგი კაპიტალიზმი. მაგრამ რა ხდება შემდეგ, კაპიტალიზმის შემდგომ რა ტექნოლოგიური საშუალებები განვითარდა? Ну, ინდუსტრიალიზაცია ერთ-ერთი ტრიგერია, რომელმაც შემდეგ უკვე კაპიტალიზმი თავის ისეთ ფორმაში განავითარა, რომელიც მე-19-მე-20 საუკუნეში არის ცნობილი, მაგრამ მე-20 საუკუნის დასაწყისიდან უკვე ჩნდება ციფრული ტექნოლოგიები, პირველ რიგში ტელევიზია და რადიო, და ამ ორმა ტექნოლოგიურმა ცვლილებამ კაპიტალიზმი დააკავშირა მის მთავარ მამოძრავებელ ვექტორთან, რასაც ადამ სმიტი ამას ეს არის მოთხოვნა მიწოდება. ამ რეკლამის საშუალება გამარტივა კონსუმერული საზოგადოების ჩამოყალიბება. გამარტივა კონსუმერული საზოგადოების ჩამოყალიბება და ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ თვითონ ჩამოაყალიბა კონსუმერული, ამავდროულად ჩამოაყალიბა კონსუმერული საზოგადოება იმ ფორმით, რა ფორმითაც ჩვენ დღეს კონსუმერულ საზოგადოებას უწოდებთ. იმიტომ რომ კონსუმერული სამომხმარებლო საზოგადოება ადამიანის ყოველთვის რაღაცა საჭიროებას რაღაცებს ყოველთვის ჭირდება და ის ყოველთვის შეიძლება რაღაცა მისთვის აუცილებელ და ხშირად არც იცის რა ჭირდება, სანამ რეკლამას არ ნახოს. ხო, ანუ ეს სამომხმარებლო ადამიანი მომხმარებელია თავისი ბუნებით, მაგრამ კონსუმერული საზოგადოება ნიშნავს უკვე, რომ ეს ჩავარდა ისეთ სარეკლამო ინდუსტრიის სივრცეში, სადაც მანს მართლა აღარ იცის უკვე რა პროდუქტები ჭირდება და ის მარკეტი, ანუ როდესაც გადის მარკეტში ფართო გაგებით და რაღაც კონკრეტულ ერთ ლოკაციაზე, არამედ მარკეტში როგორც ასეთი, როგორც იდეაში, იქ აწყდება თავ იმ პროდუქტებს და ეს მარკეტი თავაზობს მუდმივად რაღაც ახალ პროდუქტებს და მომსახურებებს. ანუ მარკეტი ერთი მხრივ კონსუმერული საზოგადოების თავი ის რა არის, მამოძრავებელი, რომ მარკეტი ქმნის მოთხოვნილებას და მოთხოვნილება გადაეცემა შემდეგ უკვე მომხმარებელს და ეს მოთხოვნილებას უზრუნველყოფს შემდეგ უკვე თავად ეს მარკეტში ჩართული ვინც ქმნის ამ მოთხოვნილებას. ანუ ახლა ჩვენ საუბრობთ თან ასევე საზოგადოების, როგორც მომხმარებლური საზოგადოების განვითარების ფაზებს, ხო? ანუ ფაქტიურად ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ სარეკლამო კამპანიებმა იმან, რაც ჩვენ თვითონ ტექნოლოგიურმა განვითარებამ, რომ ყველა უკვე შეიძლება სახლში მიუტანო ვიღაცას შენი რეკლამა, ეს ასევე ქმნის იმ იმპულსს, რომელიც ამუშავებს, ანუ იმპულსის ძრავიც არის, ხო? ეს ამუშავებს ადამიანს საკუთარ სახლშივე, რომ შენ გჭირდება სიტყვაზე, რომ თქვა კოკაკოლა. შენ გინდა კოკაკოლა, რომ იყო ბედნიერი, ან შენ გინდა ახალი ტანსაცმელი, რომ იყო ბედნიერი. როდესაც სულ არ სჭირდება, შეიძლება ადამიანს ყოფნის ის ტანსაცმელიც აქვს, საჭმელიც აქვს, სასმელიც, მაგრამ
აი ამაზე თავარი არის რა იმპულს ამუშავებს და ეს მინდა რომ საზოგადოება მიცოდეს რომ ეს არ არის ვიღაცის უბრალოდ ერთი ადამიანის თავში მოხარშული მეთოდები ხო ამაზე შედან სპეციალისტების მთელი რიგი როგორც ფსიქოლოგების ისე ფილოსოფოსების ისე სხვადასხვა პროფესიის ადამიანების რომლებიც საერთო ჯამში ქმნიან კონსუმერული საზოგადოების ხასიათს იმპულსებს მოთხოვნილებებს და შემდეგ ამ ყველაფრის თარგმნას ახდენენ უკვე აი იმაზე რაზეც საუბრობს ვარუფაკის ხო? დიახ და ეს დაიწყო სწორედ ამ მე-20 საუკუნის დასაწყისში მეტნაკლებად რადიოსა და შემდეგ უკვე ტელევიზიამ ეს ძალიან კარგად აჩვენა რომ უკვე ამ ტექნოლოგიით შენ შეიძლება შექმნა მოთხოვნა და ამ მოთხოვნას შენვე უპასუხო და სისტემამ ამ მოთხოვნა მიწოდების დაბალანსებით მოგლეთ შენი შექმნილი მოთხოვნის შენივე პასუხით ძალიან იხეირა კაპიტალისტურმა სისტემამ თავისთვის ანუ იხეირა არაფართო გაგებით არამედ თავისთვის და თავარი რა არის როდესაც ჩვენ კაპიტალისტურ სისტემის სიძლიერეზე საუბრობთ ან ხეირობაზე ეს არის წარმოების მასშტაბის ზრდა მოგების ზრდა და ამ სისტემამ გაზარდა მოთხოვნა შექმნა მასზე უპასუხა და ამით გაზარდა წარმოების საშუალებები და გაზარდა აგრეთვე ის პროდუქტები რომელსაც აწარმოებდა მაგრამ ტექნოლოგიური განვითარება აქ არ შეჩერებულა მოგეხსენება და ჩვენ ვაკვირდებით მე-20 საუკუნის უკვე მიწურულს იწყება ციფრული ტექნოლოგიების ის მასშტაბი რომელიც საქამდე კაცობრიობას თვალით არ ენახა და მე როცა ბავშვი ვიყავი არ წარმომედგინა იმიტომ რომ ჩვენთან ცოტა გვიან შემოვიდა ეს ტექნოლოგიები და ასე რომ ვთქვათ თავზე დაგვეცა ის ტექნოლოგია რაც დღეს ვარუნფაკისი წერს ეს ტექნოფეოდალიზმის მიზეზი რაც ხდება ეს არის ინტერნეტი და ის ციფრული ტექნოლოგიები, რაც ინტერნეტთან არის დაკავშირებული. რას აკეთებს მოკლედ თავიდან, რომ ვთქვათ, ინტერნეტი და ეს ციფრული ტექნოლოგიები. ეს არის ინფორმაციის გავრცელების ისეთი მასშტაბი, რომელიც და მარკეტის ფორმაციის ისეთი მასშტაბი, რომელიც ტელევიზიას და რადიოს უბრალოდ არ ქონდა. ხა როგორი არის რადიოს და ტელევიზიის მიერ შექმნილი მარკეტი. ანუ რა თქმა უნდა, მუშაობდნენ ფსიქოლოგები და სხვადასხვა პროფესიის ადამიანები, რომ შეექმნათ კარგი რეკლამა, მაგრამ რეკლამასა და მომხმარებელს შორის ხდებოდა უშუალო დამოკიდებულება და აქვე ეს დამოკიდებულება წყდებოდა. დაინახავდა ბილბორდზეც რომ დავინახავთ რეკლამას, ჩვენ შეიძლება აგვეძრას რაღაცა მოთხოვნილება, მაგრამ ეს კავშირი რეკლამასა და ჩვენ შორის როდესაც მას თვალი მოწდება, წდება. შეიძლება გააგრძელო ფიქრი და ასე შემდეგ, მაგრამ ეს უკუკავშირი რეკლამას შემდეგ უკვე აღარაფერი აღარ აქვს. რაც ბილბორდზეა, მხოლოდ ის რეკლამის რეკლამის გამკველმა არ იცის შე როგორ იგრძელი თავი, როცა დაინახა. რაღაც მომენტში ესე რომ ვთქვა, წინასწარ კიდევს იმ მას აქვს განწყობები, რომ აი ეს უნდა დაინახო და ცდილობს, ეს არის სწორედ ფორმაცია, ანუ ამით ქმნის შენ მოთხოვნილებას, მაგრამ საბოლოოდ ჯამში ეს შენი დამოკიდებულება ძველი ტიპის რეკლამო სისტემის მიმართ არის ერთჯერადი, რომ როგორც კი შენ ეს მესიჯი გადმოგცა, აქვე შეწყდა, იქ იმ მომენტშივე შეწყდა დამოკიდებულება ამ რეკლამის მესიჯსა და შენ ანუ მას უკუკავშირი არ აქვს შენგან. უკავშირი აღარ აქვს შენგან. მაგრამ სულ სხვა ვითარებაა დღევანდელ სოციალურ ქსელებში და სისტემებში, რომელიც უკანასკნელს ალგორითმი, რომელიც მუდმივ ინფორმაციულ გაცვლა-გამოცვლის პროცესშია ადამიანთან. რა იგულისხმება? აი ხა თანამედროვე მოქალაქეების უმრავლესობამ ძალიან კარგად ვიცით რა არის ეს მოწყობილობა დევაისი და ყველა რაღაც პლატფორმებზე ყველანი ვართ გაწევრიანებულები და ყველამ ვიცით რომ გარკვეული თვალსაზრისით ეს სოციალური ქსელები და პლატფორმები უმჯობესდებიან ჩვენთან ინტერაქციაში ანუ ზუსტად იმ პროდუქტს და იმ ალგორითმით იმ საინფორმაციო ველში გამყოფება რომელიც ჩვენს განწყობებს ეწინააღმდეგება ეხლა მაგალითს გეტყვით ეთანხმება პირიქით ყოველში თუ ჩვენ ზუსტად იმ ინფორმაციას მივიღებთ რომელსაც არ გვაინტერესებს ან რადიკალურად ვეწინააღმდეგებით და სულ გააგზელა რაღაცა პლატფორმამ ესეთი ინფორმაციის მოწოდება, უბრალოდ იძულებული გახდები, რომ ან შეცვალო პლატფორმა და ანებო თავი შენთვის უინტერესოა. მაგრამ ეს უკვე ამ პლატფორმის შემქმნელებისთვის, რომელმაც შემდეგ უკვე ტექნოფეოდალიზმში გადაიზარდნენ, არის მაგალითისთვის რო ვთქვათ, აი მაგალითად სიტყვაზე რომელიმე პლატფორმაზე, Facebook-ზე მაგალითად შეხვდა რეკლამა. ალგორითმი ხედავს მე სიტყვაზე, რომ 10 წამი გავაჩერე ეს რეკლამა. ან ალგორითმი ხედავს, რომ ეს ჩემს მეგობარს გაუზიარე ეს რეკლამა. ალგორითმი შეიძლება პირდაპირ თქვათ, ნუ შეიძლება ეგონოთ ადამიანებს, რომ ეს ასე არ არის, მაგრამ როგორც წესი
ეს ხელსაწყოები ჩვენისდაც გვისმენს, ხო? ალგორითმა შეიძლება ეხლა მაგათ ამ საუბრის მერე მეც ეს წიგნი დამირეკლამოს. მასაც აკეთებს. ხო, ამას აკეთებს. ამას აკეთებს კიდე. ანუ ამას გულისხმობთ, როდესაც საუბრობთ, რომ ალგორითმს უკვე მუდმივი კავშირი აქვს ჩვენთან ამ შემთხვევაში და ეს არ მთავრდება როგორც მაგათ ტელევიზორში მე მანახეს რეკლამა და ერთადერთ იმპულსი მორჩა. ანუ აი დაახლოებით პლატკანის სოციალური პლატფორმა მარქსისიმით ვიტყვით, რომ ადამიანი და გარესამყაროვარი მუდმივ დიალექტიკურ დამოკიდებულებაში ურთიერთდება, ხო? ცნობიერება, ანუ მარქსის მიერში სივრცეში თუ დავრჩებით, ყოფიერება ცვლის ცნობიერებას და ცნობიერება ცვლის ყოფიერებას, მაგრამ ეს დიალექტიკური პროცესი სწორედ ამ ადამიანის ბუნების ამ მარადიული ტრანსფორმაციის პროცესში არის, რომ ჩვენ და გარესამყარო მუდმივ კონტაქტში ვართ ერთმანეთთან. ზუსტად ანალოგიური დამოკიდებულებაშია ჩვენ და ალგორითმი ერთმანეთთან. კონკრეტული დისკრეტული ინდივიდი, ერთი ადამიანი და ალგორითმი. ჩვენი ყოველი წუთი, რომელიც იხარჯება ეკრანის წინ, ამავდროულად ალგორითმისთვის არის ძალიან კარგი ინფორმაცია, კი არა, საჭირო ინფორმაცია იმისთვის, რომ ყოველი შემდეგი წუთი დაგახარჯინოს მან. იმიტომ რომ და ის სწავლობს ყველა იმ მესიჯს, რა მესიჯსაც ადამიანი უშვებს, ყველა იმ იმპულს, რა იმპულსსაც ადამიანი უშვებს ეკრანში, სწავლობს და უბრუნებს მას, უბრუნებს იმით, რომ დღევანდელი ადამიანი უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ტექნოდამოკიდებული ადამიანები არიან, მაგრამ ეს არ უნდა გადათარგმნოთ იმით, რომ ეს скептикури ан ჩვენ ტექნოскеპტიკოსები ვართ, არა? ანუ ამ სისტემა პირიქით რაღაც მომენტში ძალიან კარგი რაღაცებიც მოგცემ, იმიტომ რომ მე თუ მაინტერესებს ბავშვად ვარონ ფანტისის ნაირი ავტორები, შეიძლება ალგორითმა პირდაპირ მომაწოდოს ის მომიჯნავე სფეროს ავტორები და ასე შემდეგ, რაღაც მუსიკა თუ მაინტერესებს. ან თუ გაინტერესებს ადამიანები, ვინც უკვე წაიკითხეს ეს წიგნი და გიდა რომ მათთან გაცვალო აზრები. მათთან გაცვალო აზრები, ეს ანუ ტექნოლოგიას თავისი ძალიან ნიშნული ნუ და დადებითი შედეგი აქვს, იმიტომ რომ ეს საერთოდ ნებისმიერი ტექნოლოგია იმდენად არის ძალიან იმდენად ხდება საზოგადო და იმდენად ხდება პროდუქტიული, რამდენადაც მას გარკვეული სამომხმარებლო ღირებულებაც აქვს ამავდროულად. და ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ ხა ჩვენ თანამედროვე სპარტმონებს სამომხმარებლო ღირებულება არ აქვს, მას ის იმდენად არის ყოველი ადამიანის ყოველდღიურ ცხოვრებაში შეჭრილი, რომ ძალიან დიდი სამომხმარებლო ღირებულება აქვს. სკეპტიციზმში როარ ჩაგვეთვალოს, შეგვიძლია ვთქვათ ძალიან მარტივად, რომ ეს არის ძალაუფლების ერთ-ერთი ხელსაწყო, ხო? და ძალაუფლების ხელსაწყოს დანიშნულება ის არის, რომ ეს გაანადგურო. ძალაუფლების ხელსაწყოს დანიშნულება, რომ ის დაუმორჩილო საზოგადოებრივ ინტერესებს. კი. დრაქს რა საფრთხეს ხედავს? ეხა პირდაპირ გადავიდეთ, ცოტა გაგვიგზელდა ეს შესავალი სიტყვა, რა საფრთხეს ხედავს ვარონ ფაკისი აი ამ ტექნოლოგიის ესეთ გამოყენებაში და რასაც უწოდებს ტექნოფეოდალიზმი. ეს საფრთხე არის შემდეგი, რომ პირველ რიგში სათქმელია ის, რომ ინტერნეტი, რომელთანაც მე მთელი ეს ალგორითმული სისტემა, მთელი ეს ციფრული ხელსაწყოები მუშაობს, არის კერძო საკუთრებაში. ნუ ეხა ეს საქართველოში ესე არ იგრძნობა, თუმცა როგორ არ იგრძნობა მაგალითად ის, რომ ინტერნეტზე მაღალი ფასები არის, სწორედ იმის გამო არის, რომ ძირითადად ორი მომხმარებელი, ორი მომწოდებელი ყოს ინტერნეტის. მაგთი და ჯეოსელი, ხო? თუ სიხნეთი, ხო, უკვე სიხნეთი. ეს პირდაპირ აისახება ამათ ფასებზეც და იმ ხარისხზე, რა ხარისხის ინფორმაცია, რა ხარისხის ინტერნეტის ჩვენ გვაქვს. მაგრამ მეორე მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ის, რომ ეს პლატფორმები, ინტერნეტი ერთი რომ ინტერნეტი არის კერძო კომპანიების ხელში და მეორე რომ პლატფორმები, რომელსაც ესენი გვთავაზობენ, არის აგრეთვე კერძო საკუთრებაში. და რას ქმნიან? ესენი ქმნიან cloud capitals, ესე უწოდებს იანინ ვაროფაკისი, ჩვენ რომ გადავთარგმნოთ ეს ქართულ ენაზე, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის სივრცული კაპიტალი, ან ციფრული კაპიტალი. მოდი უფრო კარგი ტერმინი იქნება სივრცული კაპიტალი დავუტოვოთ, იმიტომ რომ მე ის ფეოდალიზმის არსთან უფრო კარგად მიგვაახლოვებს. ანუ შესაბამისად, აი ამ ალგორითმით ეს კომპანიები ქმნიან სივრცულ კაპიტალს. ციფრულ მიწას, ესე. ციფრულ მიწას, ხო, ციფრულ მიწას, ესე რომ ვთქვათ. და შემდეგ და ძირითადად მთელი მოსახლეობა იყენებს ამ სივრცულ მიწას. გარკვეული თვალსაზრისით ჩვენთვის ეს სივრცული მიწა არის სრულიად უფასო, ჩვენ ტურისტები ვართ. ჩვენ როგორც ასეთი ვართ შემქმნელები ამ სივრცული მიწის კაპიტალის.
ჩვენ არ ვართ ტურისტები, ჩვენ არსებითად მნიშვნელოვანი მომენტები ვართ. ჩვენ ვქმნით კაპიტალს, აკუმულაციას ვქმნით. კაპიტალს ვქმნით, მაგრამ როდესაც მე უკვე კომპანია ესო დავაზუსტოთ რეკლამა. ესო დავაზუსტოთ, მოდით აი მაყურებლისთან, რომ ჩვენ რო შევდივართ სიტყვაზე აი ამ კონკრეტულ პლატფორმაზე, მაგალითად უბრალოდ ვათვალიერებთ, ჩვენ უკვე აკუმულირებას ვახდენთ, როგორც ერთი უბრალო ადამიანი, რომელიც შევიდა და სტატისტიკაში აისახა, რომ ერთი ადამიანი შევიდა და 15 წუთის განმავლობაში დაყუაქთა ნახა სიტყვაზე ამდენი რეკლამა. ჩემნაირმა 1000-მა ადამიანმა რომ ნახოს 5 წუთის განმავლობაში ამდენი რეკლამა, ჩვენ უკვე იმ პლატფორმის, ასე ვთქვათ, ციფრული მიწის ფეოდალს ვუქმნით იმის გარანტიას, რომ ზვირად გაყიდოს ეს სივრცე, ეს უკვე გლეხებს. და ამ შემთხვევაში გლეხები არიან პატარა წარმოებები. გლეხები არიან პატარა წარმოებები და თელი სარკაზმი ამ ტექნოფეოდალიზმის იდეის, რომელსაც ვარმოფოკესი გთავაზობ, არის ის, რომ ერთ დროს წარმოებლები, ერთ დროს კაპიტალისტები ხდებიან ფეოდალების განკარგულებაში ხმები. იმიტომ და რატომ? იმიტომ რომ საბოლოოდ ჩვენ როგორ თქვით, რა გვემუშავოს კაპიტალიზმი, რომ არ უნდა გაყიდოს საბოლოო პროდუქტი, ეს არის წარმოება, პროდუქცია და შემდეგ ამ წარმოებით არის ბაზარი, არის მოგება და მოგება გენერირდება წარმოებული პროდუქციის გაყიდვით, ხო? რომელიც მიგაქვს ბაზარზე, მაგრამ ბაზარი რაც თავარი მომენტი რაც არის. ბაზარი უკვე არის არა ისეთი ბაზარი, როგორიც ადრე ჩვენ მანამდე ვიცოდით. და რაც მარქსი საუბრობს, ან თუნდაც სხვა თეორეტიკოსები, ან ეკონომისტები. არამედ ეს არის უკვე ციფრული ბაზარი, რომელსაც აკონტროლებს ციფრული კომპანიების მფლობელები და დიდი ტექნოფეოდალები. და ზუსტად იმ მექანიზმებით, რა მექანიზმებით ჩვენ აღწერეთ, რომ ეს ციფრული კომპანიები ქმნიან ისეთ პროდუქტებს, რომლებიც ადამიანებს აიძულებენ, რომ ამ სივრცეში დააყოვნონ, გარჩენენ რაც შეიძლება დიდხანს და ამაზე ძალიან დიდი ადამიანების ჯგუფი მუშაობს, უკვე მართლა ეს არის ფსიქოლოგები, სოციოლოგები, ფილოსოფოსები, პირველ რიგში პროგრამისტები, რომლებიც ამათ ინფორმაციას კომპიუტერულ ციფრულ ალგორითმის დონეზე ამუშავებენ და აწვდიან. ერთ-ერთი ციგნი არის ამასთან დაკავშირებით, Digital Minimalism, კარლ ნიუპორტის, ეს არის ციფრული მინიმალიზმი, რო გადავთარგმნოთ, და ის ადამიანი პირდაპირ აღწერს ყველა იმ მექანიზმს, როგორ განვითარდა ციფრული ტექნოლოგიები, უფრო სწორად პლატფორმები, უფრო ესე ვთქვათ, რომ ერთ-ერთი ციფრული ტექნოლოგია ცოტა უფრო ფართო ცნება, სოციალური პლატფორმები იმ მოდელით, რომ მათ რაც შეიძლება დიდხანს დააყოვნონ ადამიანი ეკრანის წინ. მიზეზს არ აქვს მნიშვნელობა, რა რეკლამას მიაწვდნენ, არც იმას არ აქვს მნიშვნელობა. მათთვის არსებითად მთავარი არის, რომ დროის გარკვეული ის ეტაპი ადამიანმა გაატაროს მათ ეკრანის წინ, ანუ ამ პლატფორმაზე, და დროის სრულად თუ ჩააშენებს და მისთვის უკეთესი იქნება, იმიტომ რომ რაც უფრო მეტხანს გასტანს შენი და იმის, რა ქვია, პლატფორმის ურთიერთობა, ასე ვთქვათ, ეკრანის ურთიერთობა, ხო? მით უფრო მაღალ კაპიტალურია მისი სივრცე. ძალიან საინტერესოა ეს, რომ ეს რო ისე ვთარგმნოთ აი საზოგადოებისთვის გასაგებენაზე, ანუ მთელი პლუსი ჩვენ კი ვთქვით, რომ ჩვენ ამ შემთხვევაში თან არ თანამონაწილეობთ, როგორც ასე ვთქვათ, ექსპლუატირებული, მაგრამ აი ჩვენი დროის ექსპლუატირება ხდება ამ შემთხვევაში და ხდება, ანუ ნებაყოფლობით ამ შემთხვევაში. ნებაყოფლობით, ხო, მაგრამ ხდება, ნუ ეგეც საკითხავია, ხა ფსიქოლოგები და ფილოსოფოსები რომ მუშაობენ იმაზე, რომ რამდენად ნებაყოფლობითია ეს ყველაფერი უკვე, მაგრამ საბოლოო ჯამში ხდება რა, რომ ის ჩემს პირად ინფორმაციას, ის რომ ილიას ნაირმა სიტყვაზე მილიონმა ადამიანმა დაყო მაგალითისთვის საჭმლის ძიებაში 5 წუთი რა გამოიძახოს, ხო? ის ამ ყველაფერს, ამ ინფორმაციას კრებს და როცა უნდა რომ დაითანხმოს იგივე რაღაც დიდი ქსელური კორპორაცია, იგი McDonald's-ი ან KFC-ა რაღაც, მეტის და ეუბნება, რომ აი ჩემთან, ჩემს პლატფორმაზე 10 მილიონი ადამიანი საშუალოდ 15 წუთის განმავლობაში დღეში ეძებს საჭმელს. ხო, მოდი, ამიტომ ჩემი ეს სივრცე შენთვის ღირს ამდენი და მე შენ გარანტიას, რაღაც დონის გარანტიას, პირობით გარანტიას გაძლევ, რომ შენ ამ მილიონი ადამიანისგან თითოეულ ადამიანს შენს რეკლამას ვანახებ. ანუ ის უკვე ჩემი დროის, ჩემი პირადი ინფორმაციის ექსპლუატაციას ამით ეწევა. კი. ეგ იყო ეგ მოდელი, ზუსტად მაგ მოდელით განვითარდნენ სოციალური ქსელები. ახლა მოგიყვანთ ერთ მაგალითს, ეს Steve Jobs-ს ნახე დიდი ხნის წინ ერთი
დოკუმენტური ფილმი, სადაც იქ პირდაპირ იყო ნაჩვენები, რომ სტივ ჯობსი თავისი Apple-ის ჩამოყალიბების პირველ ეტაპზე, როცა მას iPod-ი ჰქონდა, ხო? ძირითად პროდუქტად და არა smartphone-ების და ესე შემდეგ გიგანტი გახდებოდა. ის დადიოდა ამ როკვარს კლავებთან, მომღერლებთან, ეს პირადად ხდებოდა და ეუბნებოდა, რომ აი მოდი ნახე, ესეთი მოწყობილობა მაქვს, შენ ატვირთავ შენს სიმღერებს, მე ამას იყიდიან და უფრო მეტი მომხმარებ და იცულებული იყო, რომ იარა, იმიტომ რომ დასაწყისში იყო. დღეს სურათი არის ხანაერი. დღეს სურათი არის ისეთი, რომ როკ ვარსკვლავი კი არა, ნებისმიერი მუსიკოსი იძულებულია, რომ მივიდეს მასთან, ამ სივრცეში ატვირთოს. ანუ საბოლოოდ აი ეს პროცესი, რომ KFC-სთან, ან რაც ხან აღწერე, McDonald's-თან მიდიოდა თავის დროზე ტექ კომპანია, რომ აი ნახეთ, ამდენი მილიონი მომხმარებელი მყავს და შენ ჩემს სივრცეში თუ განათავსებ რეკლამას, ეს დაგიჯდება და ამდენი უფრო მეტი ადამიანი ნახავს. დღევანდელი პროცესი არის, რომ KFC იძულებულია, რომ მივიდეს მასთან, იმიტომ რომ ჩვენ ისედაც იცის, რამდენი მთელი სამყარო უკვე მეტნაკლებად არის ამ სივრცეებში გადასული. ანუ კაპიტალი, ესე რომ ვთქვა, მარკეტი სივრცე, სადაც ხდება მოკლედ პროდუქტის და ადამიანის შეხვედრა, არის ციფრული სივრცე. აი ეს სივრცული კაპიტალში ხდება, ანუ ის, რასაც ვარუნ ბაქისი cloud capitals ეძახის. ანუ ამ სივრცის მიღმა ეკონომიკა აღარ არსებობს. შესაბამისად, როდესაც რატო არის ეს ტექნოფეოდალი და ტრადიციული კაპიტალისტები რატო გახდნენ ხრმები? იმიტომ რომ ტრადიციულ კაპიტალის უწევს იქირაოს ეს სივრცე, მასში გადაიხადოს ფული. თუ ხან რაც თქვით, რომ ჩვენი დახარჯული დრო ამ device-ზე ჩვენთვის უფასოა პირველ რიგში და ჩვენი დახარჯული დრო კონვერტირდება ფულში, ეს ვისი ფული არის? კონვერტირდება იმ წარმოებელი კაპიტალიზმის ეს ფულში, რომელიც იძულებულია რომ ეს სივრცე იყიდოს, ამ სივრცის ნაწილი ნაწილში გადაიხადოს ფული. და სწორედ აი ამ ნიუანსით არის ტექნოფეოდალური ეს მოდელი. იმიტომ რომ ჩვენ რა ვთქვით თავიდან, რომ ფეოდალი რაშვებოდა, როდესაც მას მხოლოდ მიწა ჰქონდა, აქირავებდა მიწას, მეც ის არაფს არ აკეთებდა. მთელი წარმოება უკვე და წარმოებითი პროცესი იყო გლეხზე დამოკიდებული და ტექნოფეოდალი რას აკეთებს? აქირავებს მის სივრცულ კაპიტალს, ის სხვას არაფს არ აკეთებს. ამ გაქირავებით შოულობს ძალიან დიდ ფულს, ამ გაქირავებით შოულობს უფრო მეტ, რა ქვია, მოხმარებას, და ამ გაქირავების შედეგად ხვეწს თავის პროდუქტებს. თუმცა რაც არის ერთ-ერთი მთავარი მომენტი, რის გამოც ვარონ ფაკისი, ესე იგი, გამოხატავს, რომ ეს ამას შეიძლება საბოლოოდ გადაყლაპოს კაპიტალიზმი და ეს იქნება ცუდი ან რაღაცა გარკვეული საფრთხის შემცველი საზოგადოებასთვის, არის, რომ საბოლოოდ კაპიტალისტური სისტემა გარკვეულ პროდუქტს ქმნის, ადამიანს ჭირდება პროდუქტები. და როდესაც აქამდე, ამ მომენტამდე ეს კომპანიები და კაპიტალისტური სისტემა ერთმანეთთან კონკურენციის შედეგად წარმოებას ზრდიდა მხოლოდ წარმოების საშუალებებისა და მოსახლეობის, ანუ მასში ჩართული პერსონების ზრდასთან ერთად, ტექნოლოგიურ სისტემაში, რომელსაც ახლა ჩვენ საუბრობთ, ამ ციფრული ტექნოლოგიებისა და ქსელების შემთხვევაში, ეს პროცესი ესე არ მიმდინარეობს. აი Google-ი უხდის თავისი შემოსავლის 1%-ზე მეტს, ეს ვარონ ფაკის უწერია, 1%-ზე ნაკლებს თავის თანამშრომლებს. ეს თითქმის ოცნების სიტუაცია იქნებოდა ნებისმიერი წარმოებითი კაპიტალისტისთვის, რომელსაც 1%-ზე ნაკლები გადაიხადა მისი თანამშრომლებისთვის. იმიტომ რომ მისი თანის უნდა აღვნიშნოთ, რომ ცუდი ხელფასები Google-ში არ აქვს. ცუდი ხელფასები არ აქვს ნამდვილად. ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო, ანუ რა თანხებზე საუბრობთ, ხელფასები აქვს დღეს IT სფეროში დასაქმებულებს და მithumetes ეს ხო, როცა Google-ის იმაში ხარ, გუნდის წევრი ხარ, იქ ხელფასები ცუდი ნამდვილად არის პირიქით. ყველასთვის საოცნებო ხელფასებია. და თან მეორე მომენტი, ერთ-ერთი მომენტი, რომ მაგალითად ნებისმიერი ტრადიციული კაპიტალისტური ან წარმოებითი სისტემამ, როცა უნდა გაზარდოს მოგება, თვითონ ზრდის წარმოებას და ზრდის ამ მუშების რა იმას, ხო? მაგრამ პირველი რიგი ზრდის წარმოებას და მერე იმ პროდუქტებს, რა პროდუქტებსაც აწვდის ბაზარს, ხო? და ამ ციფრულ სივრცეში ესე არ ხდება. თუ ერთხელ შექმნი ნორმალურ პროგრამას, ის შეიძლება მთელი სამყაროსთვის გახადო მომენტალურად ხელმისაწვდომ. და ეს ქმნის იმ სისტემას, რომ ის ფული, რომელიც
ეკონომიკაში გროვდება, რას ამბობს ბარონ ფაკესი, რომ ფული, რომელსაც აგროვებენ ტექ კომპანიები, აღარ ბრუნდება უკან ეკონომიკაში. ეს არის გარკვეულწილად გაყინული ფული, ან რაღაცა მკვდარი ფული, რომელიც ვეღარ ბრუნდება, აღარ საჭიროებს უკან ეკონომიკაში ჩაბრუნებას. და ეს ფული მერე რა მექანიზმებით ბრუნდება, ეს უკვე სხვა ფინანსური, უფრო ღრმა ფინანსურ ანალიზს მოითხოვს, რა ჯერ საერთოდ რა ნაწილი ბრუნდება და როგორი მექანიზმებით ბრუნდება, იმიტომ რომ მთავარი მომენტი, მთავარი ასპექტი რაც არის ამ სისტემის არის ის, რომ ფული იყინება, ჩერდება ერთ ადგილას და ძველ სისტემაში, ან წარმოებით სისტემაში, წარმოებით კაპიტალისტურ სისტემაში, მოკლედ ტექნოფეოდალიზმამდე სისტემაში, ფული ყოველთვის ბრუნდებოდა უკან ეკონომიკაში, იმიტომ რომ წარმოება კონკურენციაში იყავის სხვა, კონკურენცია განვითარებული იყო და მეორე ის წარმოების განვითარება მოითხოვდა მეცნიერების განვითარებას, ეს მოითხოვდა საწარმო საშუალებების დახვეწას, ეს მოითხოვდა შეიძლება უფრო მაღალ ხელფასებს მუშებისთვის და უფრო მეტ მოტივაციას და სხვა და სხვა ბევრ ნაბიჯებს, მაგრამ თავარი მომენტი არის ის, რომ ფული არ ჩერდებოდა, ფული ბრუნდებოდა უკან ეკონომიკაში, იმიტომ რომ ეხლა როგორც ეკონომიკის ცოდნეთათვის ცნობილია, ფული, ესე გაყინული ფული არ არსებობს, ფული არის პროცესში. ხო, ეს მარქსმაც აჩვენა და არა მარტო მარქსმა, სხვა ყველა ეკონომისტი თითქმის ამ ამაზე ასპექტს აჩვენებს, რომ ესე გაყინული ფული არ არსებობს, ფული მხოლოდ პროცესში მოგეცემა და არა სტატიკურ მომენტში. დავით, რომ გადმოვიდეთ საქართველოს რეალობაზე ამ შემთხვევაში და არის ერთ-ერთი ყველაზე მარტივი მაგალითი ტექნოფეოდალიზმის, ისეთი, რომელსაც ჩვენი მაყურებელს შეუძლია უფრო ახლოდან შეხედოს, დაინახოს, გაერკვეს. და ყველაზე მარტივი მაგალითი ნამდვილად არის, ეს არის ესეთი საკურიერო მომსახურებები, ხო? აჰა. როდესაც ერთმა ვიღაც კორპორაციამ სადღაც სიტყვაზე შვედეთში შექმნა ალგორითმი, პროგრამა, შემდეგ უბრალოდ აიღო და შეიძლება უფასო რუკაც აიღოს, ან მაგასა შეიძლება თავისი რუკა დახატოს, შეიძლება უფასო რუკა აიღოს. შექმნა პატარა წარმომადგენლობა მაგალითად ისეთ ქვეყანაში, როგორიც არის საქართველო. და საქართველოში ამ პატარა წარმომადგენლობამ აიყვანა კურიერები, რომლებიც დაჯდებიან მოპედზე, მანქანაზე თუ ველოსიპედზე, რა მნიშვნელობა აქვს, და დააქვთ გარკვეული პროდუქტი იქით-აქეთ. ამ ხას რაზეც საუბრობდით, ხო? ამ შემთხვევაში თვითონ მუშა, როგორც ასეთი ამ თვითონ კომპანიის მუშა არის ეს კურიერი. თუმცა ის სხვა საკითხია, რომ კურიერს თავის მუშად არ აღიარებენ და მას ასე ვთქვათ პარტნიორს ეძახიან. პარტნიორს ეძახიან. ეს კიდე სხვა საკითხია და ალბათ უახლოეს მომავალში ეს საკითხი დაიძლევა, იმიტომ რომ უკვე დაძრულია. მაგრამ თავარი საკითხი არის ამ შემთხვევაში რა, რომ ვინც რაც თქვით, ხო? ადრე ვინც იყვნენ დიდი კაპიტალის მფლობელები და კაპიტალისტები, იგივე თუნდაც რესტორნები, სუპერმარკეტები და ასე შემდეგ, უცებ ხდებიან ყმები, რომლებიც ვალდებულები არიან დარეგისტრირდნენ ამ პლატფორმაზე, მისცენ მას რაღაც დრაკონული 32-33%-ამდე ადის თავისი მოგების. და ახლა ბიზნესმენისთვის ალბათ როგორი წარმოსადგენია, რომ 33% უნდა აჩუქო ვიღაცას იმაში, რომ უბრალოდ რაღაც 10 წლის წინ პროგრამა დაწერა. მაგრამ მათ მეტი გამოსავალი აღარ აქვთ, იმიტომ რომ სხვა ვინც დარეგისტრირდება, ის ბევრად მეტს გაყიდის, იმიტომ რომ ადამიანების უმრავლესობა, როგორც უკვე ვთქვით, მიჯაჭული არის ამ ხელსაწყოებზე, იციან სად უნდა მოძებნონ და როგორ მოძებნონ, ისინი ქუჩაში სიარულს არ დაიწყებენ რესტორნის ძიებაში, ისინი შევლენ აქ და იპოვიან იმას, რაც უნდათ. ანუ აი ამაზე რო გადმოვიყვანოთ უბრალოდ და მინდა რომ შემდეგ ვისაუბროთ გამოსავლებზე, რომელსაც ცდილობენ რომ იპოვონ. რამდენად ეფექტური არის ამ შემთხვევაში კლიანად სისტემის წინააღმდეგ, აი ამ სისტემის წინააღმდეგ რო ამ და გულისხმობ ისევ იმეორებ, რომ სისტემის ჩამოშლაზე ჩვენ არ ვსაუბრობთ. ჩვენ ვსაუბრობთ სისტემის გაკეთილშობილებაზე და ამ ძალაუფლების საზოგადო სიკეთისკენ მიმართვაზე, ხო? ამის ძალიან კარგი მაგალითი ამ საკურიერო მომსახურების მაგალითები არის კურიერთა კოოპერატივები. რაც სხვადასხვა ქვეყანაში ასე თუ ისე შეძლეს, შეიძლება მათ ვერ აიღეს რაღაც უდიდესი წილი ბაზრის, მაგრამ ტენდენცია გვაჩვენებს, რომ ეს კონკრეტული სისტემა მუშაობს და გულისხმობ ამ შემთხვევაში რას. რა თქმა უნდა, ეს ტექნოფეოდალიზმის თვითონ შედარება ძალიან საინტერესოა და ბევრ რაღაცაში გავს, მაგრამ საზოგადოება უკვე სხვა არის, ხო? ანუ ჩვენ ტექნოფეოდალიზმის დროს საზოგადოებამ წერაკითხვა არ იცოდა და ფაქტობრივად გაუნათლებელ დონეზე იყო დატოვებული, ნუ სპეციალურად თუ
ბუნების განგებით ეს კიდე სხვა საკითხია, მაგრამ ახლა საქართველოში და მსოფლიოში უბრალო ადამიანმა იცის როგორც ამ კონკრეტული ხელსაწყოების მოხმარება, ისე აქვს განათლება და შეიძლება კონდეს კონკრეტული სფეროში განათლებას, მაგალითად ვინც ახსენეთ IT-შნიკებს პროგრამისტები, ხო? იმას რასაც შვებიან ეს საზოგადოების ეს ქვედაფენები, როდესაც ეწინააღმდეგებიან თავის მხრივ, კი არა, ეწინააღმდეგებიან, უბრალოდ იყენებენ იგივე მეთოდებს, ესე ვთქვათ. ისინი ქმნიან ამ თავის პლატფორმებს, მუშები იგივე კურიერებმა, 1000 კურიერი ქირაობს ერთ ან ორ პროგრამისტს, რომელიც ქმნის ზუსტად ანალოგიურ პროგრამას და შემდეგ უბრალოდ ეს მოგება, რომელიც იქამდე ტექნოფეოდალს მისდიოდა, ნაწილდება საზოგადოების ამ ფენებზე. ანუ შემდეგ ამას განვითარების ახალი ეტაპებიც აქვს, რომ რატომ არ თუ კურიერი რატომ უნდა ვატარო ვიღაცის პროდუქტი, როცა შემიძლია ჩემი სურსათის მაღაზია გავაკეთო ისე კოოპერატიულად, მე შემიძლია ჩემი კაფეები გავაკეთო კოოპერატიულად და ანუ ბაზარი უნდა აითვისო შენ ახლიდან, რომ ეს ფული არ წავიდეს იქ სადაც მიდის. ან ვარუფაკის თუ აქვს რაიმე ამ საკითხზე, ანუ წინააღმდეგობის გაწევის პროცესი თუ აქვს აღწერილი, როგორ ხდება? ეს ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა არის, მაგრამ ამავდროულად ეს კითხვა დამოკიდებული არის თვითონ ტექნოლოგიის არსთანაც. ეხლა რაც შენ აღწერე, რაც ჩვენთან ხდება ამ კურიერებით და ის ბავშვად რესტორნები თუ კაფე ბარები, რომელსაც უწევს, რომ დარეგისტრირდნენ გლოვოზე, იანდექსზე ან რა ვიცი, კიდე სხვა საკურიერო მომსახურებაზე, მათ მართლა უწევთ, აი ზუსტად ეს არის ის, რომ მათ უწევთ, რომ ამ სივრცულ კაპიტალში შევიდნენ, თორეს ხანაირად მათი კაპიტალიზაცია, მათი ბრუნვა შემცირდება და მათი მოგება შემცირდება და ბოლოს ვიღაცა სხვა ჩაღლაპავს. მის დონეზე და არა გლოვო ჩაღლაპავს, არამედ მის დონეზე ვიღაც სხვა. ანუ მათ კვათი კონკურენციის დონე უკვე არის კაფებარებისა და ესეთ რესტორნების კონკურენციის დონე. ეს არის ის მინი ვერსია, საქართველოსში არის ეს პატარა სურათი, რომელიც გლობალურად დიდ სურათი არის ამ ტექნოფეოდალიზმის. რა შეეხება ამის დაძლევის და ამასთან წინააღმდეგ ბრძოლაზე, ბარონფაკისი ამ წიგში ესე კონკრეტულად არ არის, მაგრამ სხვადასხვა ინტერვიუებში აუცილებს ესეთ აზრს, რომ ტექნოფეოდალიზმი თავარი არსებითი მომენტი არის ცენტრალიზაცია, მართლობის ცენტრალიზაცია. და ეს მართლობის ცენტრალიზაცია ციფრული ტექნოლოგიებისთან დამუშავება, ვის აქვს ეს ციფრული ტექნოლოგიები, არის ორი ქვეყანა. ერთი მანამდე იყო ერთი, ამერიკა ცალსახად და მხოლოდ მას ჰქონდა უპირატესობა, მაგრამ როდესაც ამერიკული კომპანიები შევიდნენ ჩინეთში და ჩინეთმის მთავრობამ დაინახა ამ ციფრული ტექნოლოგიების მასშტაბი და აი ის დონე, რა დონეცაც ამ ციფრული ტექნოლოგიების მიხედვით საზოგადოების თუნდაც ვთქვათ კონტროლი პოზიტიური გაგებით ან ბენეფიტები რა სარგებლობას მოუტანს, მათაც განავითარეს და გაცლებით უფრო გარკვეული ასპექტებით, გაცლებით უფრო კარგად, ვიდრე ამერიკულმა კომპანიებმა და ამერიკულმა კლაუდ კაპიტალმა. ერთ-ერთი ჩემი აზრით, რა დასკვნაც გამოვიტანე ამ ეტაპზე, არის რომ თითოეულ თავრობას თუ უნდა რომ მას გარკვეული სუვერენიტეტი ჰქონდეს, აუცილებლად უნდა ჰქონდეს თავისი სივრცული კაპიტალი. მისი მოსახლეობა ყოველთვის არ უნდა იყოს დამოკიდებული სხვა ქვეყნის სივრცულ კაპიტალზე. ციფრულ კაპიტალზე. ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ აი თუ ის იქნება დამოკიდებული, ნუ ის იქნება, ეს ქვეყანა იქნება წარმოებითი ეკონომიკური კუთხითაც დამოკიდებული ამ კაპიტალზე, იმიტომ რომ პოლიტიკურადაც, პროპაგანდისტურად. პოლიტიკურადაც, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო საკითხია. ციფრული კაპიტალი არის აზრის კაპიტალი. აქ ხო ჩვენ ხო არაფერს არ ვაწარმოებთ, ჩვენ იდეაში გვაქვს გარკვეული იდეებთან, ეკრანთან გვაქვს ურთიერთობა და ამ ეკრანსთან ურთიერთობაში დღეს მით უმეტეს განსაკუთრებით აი გიჩის კამპანია ძალიან წარმატებული იყო, როცა ის ციფრულ ვერსიაში გავრცელდა და ზოგადად ახალგაზრდების თითქმის უმრავლესობა ამ კამპანიით ხო ძალიან დიდ ამბებს მიაღწია. Ну, მოინუსხა და ну, ერთ-ერთი მიზეზი არ მდგომარეობს ჩემი აზრით, არა აზრის იმ ლოგიკურ დასაბუთებაში, რასაც გირჩა წარმოებს.
ჩემი აზრით, არამედ აზრი აქეთაც მის საპირისპირო მხარესაც ადეკვატურია და შეიძლება ცოტა უფრო რთული, მაგრამ ადეკვატური, მაგრამ მათ ციფრულ ბრძოლაში მოუკეს. მათ გამოიყენეს ის ტექნოლოგია, რომელიც სხვა პოლიტიკურმა ძალებმა ვერ, ან არ გამოიყენეს იმ მასშტაბით, რა მასშტაბითაც იყო საჭირო. ანუ ეს უბრალოდ მაგალითია, თუ რამხელა ძალა აქვს. აი ამ რაც ციფრულ კაპიტალს რა დონის პოლიტიკური ძალა აქვს, გარდა იმ ეკონომიკური სივრცისა, რა ეკონომიკურ სივრცესაც უკვე აკონტროლებს, როცა მან წარმოებითი კომპანიები, წარმოებითი კაპიტალი გახადა მის ვასალურ დამოკიდებულებაში და ფეოდალის რანგში მოგვევლინა, რომელიც სივრცეს ყიდის. აი პოლიტიკურ ძალაზე ძალიან საინტერესო თემაზე გადავედით ახლა, რომელიც ალბათ არ შეიძლება რომ ყურადღების მიღმა დარჩეს. გეხსოვებათ 2016 წლის საარჩევნო კამპანიაში ამერიკაში მოხდა ესეთი რამე, რომ პირადი მონაცემები გაიყიდა, მე მგონი თუ სწორად მახსოვს, ჰილარი კლინტონის კამპანიაზე, და ჰილარი კლინტონის კამპანიამ დაიწყო ასე ვთქვათ ადრესირებული, კონკრეტიზირებული საარჩევნო რეკლამების წარმოება ამ მომხმარებლებთან. Ну, თავი დავანებოთ იმას, რა მოხდა კონკრეტულად, ხო? ასევე დიდი მნიშვნელობა აქვს იმას საზოგადოებამდე ეს როგორ მივიდა, ანუ პროპაგანდამ როგორ გამოიყენა. პროპაგანდამ ასევე გამოიყენა გეხსოვებათ ის რუსეთის ჩარევა, რომელიც გადაღებული თემა, რუსეთი როგორ ჩაერია და თუ ამას საზოგადოება მიიწვია რუსეთი ჩაერია ინტერნეტის გზით. მხოლოდ ამას ეუბნებიან. ეს არის წინადადება, რომ ინტერნეტის მიმების და Facebook-ის და სხვადასხვა კამპანიების ხრივ რუსეთი ჩაერია არჩევნებში და მოახდინა არჩევნებზე ისეთი გავლენა, რომ ფაქტობრივად პრეზიდენტი, ლეგიტიმური პრეზიდენტი არაირჩეს და აირჩეს არალეგიტიმური პრეზიდენტი, ხო? აირჩეს ტრამპი. მაგრამ თუ სიღრმეებში ჩახვალ, რეალურად ფაქტობრივად არაფერი არ გაკეთებული, ანუ პროპაგანდა იყენებს უბრალოდ იმ რამდენიმე მიმს, რომელიც თუ სიღრმეებში ჩავალთ და რაციონალურად დავიყვანთ, აი ციფრებს ნახავთ, რა, აი როდის მოხდა, რა მოხდა და რა გააკეთდა, ხო? ფაქტობრივად არანაირი ზეგავლენის ხონა არ შეეძლო იმ კამპანიას, რაზეც ამბობენ, რომ რუსეთი ჩაერია. მაგრამ ამას მნიშვნელობა უკვე აღარ აქვს. მნიშვნელობა აქვს იმას საზოგადოებამდე ეს როგორ მივიდა. და მივიდა ზუსტად იმ საკითხზე, პოლიტიკურად როგორ შეიძლება გამოყენება ამ ამ ციფრული ტირანიის. ანუ თქო, ციფრული ტირანია ნამდვილად, ნუ ჩემი აზრით, სწორი ტერმინია ciფრული ტირანია, იმიტომ რომ ჩვენ ფაქტიურად საქართველოს საზოგადოებაზე რო გადმოვიდეთ, ახლა ჩვენ ფაქტიურად ჩვენი საზოგადოება ცხოვრობს რაღაც საქართველოს ტერიტორიაზე, რაღაც აფრიკული ადამიანის უფლებებით და ხელფასებით, მაგრამ საბოლოო ჯამში აზროვნებს როგორც Wall Street-ზე მყოფი ბანკირი. იმიტომ რომ მთელი ეს ინფორმაცია, რომელსაც ის იღებს იქიდან, პირდაპირ ითარგმნება მასში და მას გონია, რომ მას იგივე ინტერესები აქვს, რა ინტერესებიც შეიძლება ქონდეს ტრამპის ან ბაიდენის მხარდამჭერს. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა არის, როგორი პოლიტიკური განწყობები აქვს. მე როგორც განწყობის ზოგადი თეორიის კვლევარი და კარგად ცოდნე, შემიძლია ვთქვა, რომ ასეთი მასშტაბის პოლიტიკური კოდირება ინდივიდის დონეზე არასდროს არ ყოფილა აქამომდე. იმიტომ რომ ეს ხომ ის დიდი დამსახურება. დახდი ახ, რა თქმა უნდა, ტექნოფეოდალიზმს, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გავხსენოთ ის ალგორითმი. თუ აქამდე ადამიანის აზრის შესაცვლელად ადამიანი უნდა მოგეყვანა, გესაუბრა, მე მისი არგუმენტები მოგესმინა, საუნივერსიტეტო სივრცეში ჩაგეგდო ან რაღაცა ესეთში, დღეს მასთან ურთიერთობა გაქვს ალგორითმის დონეზე. ყოველ წამიერად და ჩვენ ვიცით რა ინტენსივობით ხმარობთ თითოეული ადამიანი ამ ალგორითმს. და როდესაც ამ ალგორითმის გააზრება არ ხდება და ჩვენ ესე როგორ გულუბრყვილოდ ვიღებთ ყველა იმ ინფორმაციას, რაც შემოდის, ან გულუბრყვილოდ მიყვებით ჩვენ განწყობებს, რომელიც რასაკეთებს მე ალგორითმი, რომ ამ ალგორითმისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რა არის, რომ თავი ის როგორ გითხარით, ის კი არ არის, რომ რამე ჭეშმარიტება ან რამე ესეთი დისკურსში ჩაგაგდოს, არამედ რა შეიძლება დიდხანს გაძლო და ადამიანებს აძლევს იმ ინფორმაციას, რისი განწყობილებაც უკვე მას აქვს, რომ იიღებს. ძალიან საინტერესოა ალგორითმი და ამ პროცესში, მუდმივ დიალექტიკურ პროცესში, რომელშიც ადამიანი, კონკრეტული ინდივიდი და დიდი პლატფორმა ერთმანეთთან, ანუ დიდი ალგორითმი ერთმანეთთან იმყოფება, მას შეუძლია ამავდროულად აწარმოოს და შეცვალოს პოლიტიკური განწყობები. და დღევანდელი სივრცე, მაგალითად ის რასაც დღეს საქართველოს თვალსვანებ, თვალსვანებ, არის ზუსტად დიდი ტექ კომპანიების მიერ კონტროლირებადი პროცესებიც, რომლის მიმართაც სახელმწიფოს უჭირს გამკლავება.
აი სანამ გადავიდეთ უკვე გადავალთ უკვე სახელმწიფოს აი ტექნოლოგიურ სუვერენიტეტზე, რომელიც ჩვენ ვახსენეთ, ხო? მინდა ასევე ახსნათ ესეთი თუ არ მართალია, იმიტომ ამ ყველაფერს შენაკვირდები და იკვლევ. აი თვითონ ილუზიის შექმნაში რამხელა როლი აქვს? აი მაგალითისთვის ავიღოთ. პირველად რო რაღაც კონკრეტული რეკლამა ამომიგდეო, ამომიგდოს Facebook-მა, შეიძლება ეს ჩავთვალოს იგიჟეთ. შეიძლება მე ყოველი ავის ორი კვირის განმავლობაში ყოველ დღე დღეში ხუთჯერ მე ამ რეკლამას ისევ მიგდებდეს და ჩემსავით უგდებდეს დაახლოებით რა მილიონ ადამიანს. ქმნის თუ არა, იმიტომ რომ ნუ ფილოსოფიას და ფსიქოლოგიაშიც ხმად ჩახედული ხარ, შეუძლია თუ არა ამ აი ასეთმა მეთოდემა სიგიჟეზე და სისულელზეც კი შექმნას საერთო კონფორმისტული განწყობა, რომ საზოგადოება სიგიჟეს დაეთანხოს ბოლოს, იმიტომ რომ თურმე ყველგან ესე ხდება, აი ეს განწყობა ეს ილუზია რომ შემიქმნას ამ ტექნოგიგანტმა. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მარკეტინგი ზოგადად ზუსტად ბაგ მეთოდებს იყენებს და ერთხელაც ესე არა რომ ის იყენებს მეთოდს რომ დაარწმუნოს ქცევა შეცვალოს. აა მარკეტინგი ოდითგანვე ამას იყენებს, მაგრამ ამის უპირატესობა ეს არის რომ ნახეთ ორი კვირის მერე იგივეს კი არ ამოგიგდებს, ორი კვირის მერე ალგორითმი ამოგიგდებს გაუმჯობესებს, შენზე მორგებს, შენთან დიალექტიკურ ინტერაქციაში მყოფ შემდეგ რეკლამას და შემდეგი ორი კვირის მერე კიდევ უფრო გაუმჯობესებს, ანუ ამისი საფრთხე ან ესე რომ ვთქვა და ასპექტი ის არის რომ მუდმივი ინტერაქციაში ხარ, ჩვენ არ უნდა დაგვაუწყდეს ერთი მთავარი ასპექტი რომ ჩვენ და კომპიუტერი, ანუ ამ შემთხვევაში ეკრანი მუდმივი ინტერაქციაში ვართ ერთმანეთთან. არა, ეს არის არა ჩვენიდან, ჩვენიდან რა თქმა უნდა არის, მაგრამ პირველ რიგში ალგორითმი იხვეწება რა მოწონს კონკრეტულ ინდივიდს, ანუ კონკრეტული ინდივიდის დონეზე არის დასული ალგორითმის დამუშავება და ზუსტად იცის რომ შენ 10 წამი თუ გაძლევ თუ უყურებ რაღაცას, ამ 10 წამის მერე 15 წამი რო გაყურებიოს რა უნდა შეცვალოს ან ამ ვიდეოში ან ამ კონტექსტში. კონტენტში. და თუ ასეთი ალგორითმი არის და ჩვენ ვიცით რომ ესეთი ალგორითმი არის ზუსტად, პოლიტიკური აზრი მოგაცმენიოს 10 წუთი თუ 15 წუთი, ამაზე და სხვა ძალიან დიდხანს და ძალიან უკვე ეფექტური მეთოდები არსებობს. ამიტომ აი ტექნოფეოდალიზმის პროზორად ფინანსური ციფრული კაპიტალის გავლენა იმდენად მაღალია დღეს დღევანდელ საზოგადოებაში, რომ მას ვერავინ ვეღარ გაიქცა. დავუშვათ საქართველოში რა მოხდა რუსულ კანონთან დაკავშირებით, რომ დაიბლოკა იმის რა ქვია ქართული ოცნების ან სამთავრობო მესიჯები. ანუ თუ ჩვენ ნეიტრალური თვალით შევხედავთ, ერთი სიგიჟეს ჩავთვალოთ და მეორე სიგიჟეს, ერთ სიგიჟეს ბლოკავენ, მეორეს არა, ხო? ანუ ეს ნიშნავს, რომ შენ ამავდროულად ქართული სივრცე არის ძალიან დიდი ტექნოფეოდალური ფეოდალიზმის წინააღმდეგ ბრძოლაში. ანუ შენ როგორც ასეთი, როდესაც ჩვენ თითოეული მოქალაქის აქვს ეს და ვიცით, რომ ძალიან ბევრი smartphone-ი ეთა, თითქმის ყველა მოქალაქეს უკვე smartphone-ი აქვს, უკვე სხვა ამ smartphone-ის ტექნოფეოდალურ პოლიტიკურ ესე რომ თქვა და სივრცეში შედიხარ, სადაც მათ გარკვეული ბერკეტები აქვს. თუმცა ეს არ უნდა გავიკოთ ისე რომ ყველაფერს დაბლოკავენ. თუ ამ ტექნოლოგიამ ჩვენს გარკვეული თვითოვნ მომხმარებელს, თვითოვნ მას გარკვეული უპირატესობა მოხსნა, თუნდაც სოციალისტური პლატფორმა, ხო, მარტო ტელევიზიით ხო არ გადაიცემა, ის გადაიცემა YouTube-ით, Facebook-ით და ასე შემდეგ, მაგრამ უბრალოდ აქ არის არათანასწორი საშუალებები, არათანასწორი ბრძოლის ველი, სადაც ტექნოფეოდალის მიერ დასაპორტებული, ასე რომ ვთქვა, ან ხარდაჭერილი იდეა, ხარდაჭერილი იდეა გაყვირის ძალიან ხმამაღალი რუპორით ვრცელდება ძველი იმით რომ ვთქვა და მისი მოწინააღმდეგის იდეა არ კვდება, ის მაინც სულდგმულობს რომ ის მისი მომხმარებლის რაოდენობაც არ დაიკარგოს და მანაც ეს ის კომპიუტერთან იყოს, მაგრამ არ ვრცელდება იმ მასშტაბით და იმ სიძლიერით, რაც სიძლიერითაც შეიძლება რომ თანაბარ სიტუაციაში ეს იდეები ერთმანეთთან სხვა დამოკიდებულებას სხვა კორელაციაში იყოს. ახლა ჩვენთვის ხო არის ცნობილი რომ გარკვეული თვალსაზრისით თქვენი და სხვადასხვა ტიპის საინფორმაციო საშუალებები ბლოკება. კი ბატონო, ანუ და აი მართლა ძალიან საინტერესო საკითხი შევხედეთ სუვერენიტეტს და საქართველოს მაგალითიც მოიყვანეთ, ხო? აი რო შევხედოთ მართლა აი კლასიკური პოლიტიკის გაგებით, ხო? საქართველოს ტერიტორიაზე არ არსებობს იმაზე იმაზე დიდი ძალაუფლების მქონე ორგანო ან გაერთიანება, ვიდრე ეს იქნებოდა საქართველოს სახელმწიფო ან საქართველოს სახელმწიფოს იმ მომენტში მართველი გუნდი. კლასიკური გაგები წესით ესე უნდა იყოს, ხო? მაგრამ ხედავთ იმას, რომ საქართველოს სახელმწიფოს
მართველ გუნდს და საქართველოს სახელმწიფოს კონკრეტულ ინსტიტუციებს, მათ შორის სამინისტროებს, ებლოკებათ მესიჯები, უტყვებათ საიტები და ხდება ისეთი რამე, რაც გარედან რო შეხედო უბრალოდ, ანუ წარმოუდგენელი იქნებოდა, რომ წარმოუდგენელი როგორ შენივე ქვეყანაში, შენ სახელმწიფოს ვინ ებრძვი, ანუ ვინ ერევა თორე ბრძოლით, შეიძლება როგორ გიბედავს ამას. ხო. ანუ ეს ყველაფერი ჩვენ ვახსენეთ ამ შემთხვევაში, ჩინეთი ჩინეთი ყველაზე კარგი მაგალითია, როგორც ახსენდავით, რომ ჩინეთი მეორე ქვეყანა გახდა, რომელმაც თავისი ეს სივრცე შექმნა. თავისი სივრცე შექმნა, რომელსაც აკონტროლებს და რომელიც ნუ კარგი ტენდენციებით იზრდება ამ შემთხვევაში, ხო? და ჩინეთის სპეციფიკა ის არის, რომ ჩინეთი ექვემდებარება კონკრეტულ ხაზს, კონკრეტულ აზრს, ამ შემთხვევაში ჩინეთის კომუნისტური პარტიის ხაზს, ხო? ჩინეთის კომუნისტურმა პარტიამ გადაწყვიტა ის, რომ ეს სივრცე უნდა არსებობდეს, თუ არა და ის წააგებდა იდეოლოგიზირებულ ომს დასავლეთთან, ამ შემთხვევაში შეერთებულ შტატებთან, ხო? აი ჩინეთის მაგალითის გამოყენება რამდენად შეიძლება პოლიტიკური სიტყვაზე იმ პოლიტიკური გენელების გარეშე, რომელიც ჩინეთს აქვს, იმიტომ რომ ახლა ჩვენ რო ვისაუბროთ იმაზე, რომ საქართველოს კომუნისტური პარტიის ხაზით უნდა იმართოს, ნუ საში ფრენაა, ხო? ჩვენ სხვა რეალობაში ვართ, ან შვენიერი ეს არის, თავი რაც არის, რომ ერთი გავითვალისწინოთ მასშტაბები, ჩინეთის მასშტაბი და საქართველოს მასშტაბი, არა იმ გაგებით, რომ ისინი დაუშვათ თან დიდია მოსახლეობის სხვაობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არამედ ის სოციოპოლიტიკური, ეკონომიკური გარემო, რაც ჩინეთში იყო და რაც საქართველოში არის. მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩინეთმა რომ მოიპოვა თავისუფლება და ის გარკვეულ მან ჩინეთო თუნდაც დასავლეთის ერთ-ერთი გათვლა, ეკონომისტების გათვლა, რომ ისინი თუ ჩინეთს გადაიყვანენ, ჩინეთის ეკონომიკას გადაიყვანდნენ კაპიტალისტურ მოდელში, ეტაპობრივად შეცვლიდნენ დემოკრატიული მართველობის სისტემით, იმიტომ რომ ეს დასავლურ ლიბერალური დემოკრატიის ეს ხო ორი განუყოფელი მომენტია, რომ კაპიტალიზმი, ესე იგი რაღაცა დამოუკიდებელი წარმოება, ასე შემდეგ თავისუფალი ბაზარი და ამას ხარს უმაგრებს შემდეგ უკვე ლიბერალური დემოკრატია. მაგრამ ჩინურმა, როგორც კი ჩინურმა სახელმწიფომ დაინახა ეს აღნიშნული საფრთხე, მათ დაიწყეს სახელმწიფო სიძლიერის გაზრდა. მას ისინი მიხვდნენ, რომ თუ ციფრული ტექნოლოგიებში ანალოგს არ შექმნიდნენ და ამ დასავლური ციფრული ტექნოლოგიების უწყვეტი დინებას გარკვეულ მის საპირისპიროს არ დაუპირისპირდებდნენ, კომუნისტური პარტია ცოტახანში რაღაცა დროის შემდეგ აუცილებლად დაკარგავდა ძალაუფლებას და აღარ იქნებოდა ისეთი ძლიერი, აღარ იქნებოდა ამინდის გამსაზღვრელი მის ქვეყანაში, მინიმუმის ქვეყანაში და ამიტომაც მოუწიათ საკმაოდ ძლიერი ციფრული კაპიტალის შექმნა, ციფრული კაპიტალის, კლაუდ კაპიტალი თუნდაც და შექმნეს გაცილებით უფრო დახვეწილი და ცენტრალიზებული კლაუდ კაპიტალი, ვინემ ახლა ამ მომენტში თუნდაც ამერიკას აქვს. აღნიშნული მაგალითად მოდელი, ესე რომ ვთქვა, აღნიშნული ნაბიჯები არც ეს სხვა ქვეყანას არ გადაუდგამს, ახლა ვანოფაკისის თუ დაუჯერებთ და ну, რა თქმა უნდა, ის არის ამ იმას შეხა პირველი მოაზროვნია, ვინც ეს დამზერადი გახადა და აკვირდება ამ ორი ქვეყნის გარდა, ამერიკისა და ჩინეთის გარდა არავინ არ არის სხვა, რომელსაც თავისი კლაუდ კაპიტალი აქვს. მით უმეტეს შეგვიძლია ვთქვა, რომ ევროპას სერტაფერი არ აქვს მაგდაგვარი, ევროპა როგორც პოლიტიკურ, ისე ამ ხრივაც დიდი ხანია ვასალურ მდგომარეობაშია და ალბათ ესეც გასტანს, თუ რამე არ შეცვალა ევროპულმა სივრცემ. აი რუსული მაგალითი არ ვიცი, რუსების შეხება ქონდათ, კონტაქტი აქვთ და ალბათ მაგ კუთხით ალბათ დაინახავენ კიდევაც იმ პოტენციალს, რაც ამ ციფრული კაპიტალის ფლობას აქვს და განავითარებენ ტექნოლოგიებს. ნუ ეხლა ჯერ ისეთი ხელშესახები არაფერი არ გამოსულა ამ სივრციდან, გარდა ტელეგრამისა, რომელიც ერთ-ერთი პლატფორმა, ან სივრცული კაპიტალი გაცილებით უფრო ფართო ცნება, ვიდრე ერთი კონკრეტული პლატფორმა. პლატფორმის ქონა უფრო პატარა მასშტაბი, ეს არის რაღაცა დიდი მასშტაბის სივრცე, რომელშიც ადამიანები ამ ეკრანის მიღმა მუდმივად არიან და ხა ჩვენ როგორც ვიცით, ტელეფონები, რომელიც შემოდის ორი კომპანია, ორი სახელმწიფოდან შემოდის, ასე იგი, ეს არის ჩინეთი ან ამერიკა, ხო? და სხვა ნებისმიერი ტექ კომპანიები იყენებენ ჩვენთან საქართველოში იყენებენ ამერიკულ ციფრულ კაპიტალს, ეს არის Google სან იმას რა ქვია, ISO-ს, რა ქვია, Android-ian
ეფლის შექმნილი პროდუქტი და ჩინეთში უკვე თავისი თავიანთი აქვს, მაგრამ ჩინური ესეთი თავიანთი ლიფსა ჯერ ჩვენთან არ შემოდის. ჩინეთს ძალიან საინტერესო მაგალითია ჩინეთს ის რომ შექმნა თვითონ მთლიანი პლატფორმა, რომელიც თავიდან დაიწყო ელემენტარული მოხმარების საკითხები, გადასახადების გადასახდელად, ხო ვიჩატი ქვია მეგონი. გადასახადების გადასახდელად საყიდლებისთვის და შემდეგ მხოლოდ შემდეგ ჩააშენა შეგვით უკვე სოციალური ქსელი. გარკვეულ თვაზე ხო უფრო შეზღუდული იყო, აი უფრო მიმოწერ, ანუ ჩინეთი სოციალური ქსელის უპირატესობა რო დაინახა, მან მთავარი მომენტი დაიჭირა, რომ ეს არის კარგი კომუნიკაციის საშუალება, გაადვილებული კომუნიკაციის საშუალება და ხო, თავიდან პროპაგანდის. რა თქმა უნდა, შემდეგ უკვე პროპაგანდის, მაგრამ ისაც მომხმარებლებს პირველ რიგში მართლა ღირებულებს ქმნის ჩვენს ტექნოლოგიებს და რატომაც ვართ მიწევებული პირველ რიგში. ხო, არის ეს კომუნიკაციის ის მასშტაბი, რა მასშტაბსაც ეს გვაძლევს. თუნდაც ინფორმაციასთან, თუნდაც ჩვენს მეგობრებთან, ახლობლებთან, იმ ხალხთან, რომლებიც ასულია უცხოეთში, ანუ დღევანდელი დაუშვათ ამერიკაში ყოფნა ადამიანის და დაუშვათ 19 საუკუნეში იყო ორი რადიკალური ფენომენი, დღეს შეიძლება როგორც ჩაფრინდება და უレკო და როგორ ხარ კითხო. და ნუ ადრე ჩაფრინდა თუ არა, იმას ვერ გაიგებდი, სანამ მიქედან მასალურად წერილი არ მომიდოდა შენამდე, ხო? ანუ ეს ამან რა უპირატესობაც მისცა, ეს ჩინეთმა ძალიან კარგად დაინახა და პირველ ლი გააკეთა სწორედ ჩატ პლატფორმები. ამ ჩატ პლატფორმებს შემდეგ უკვე ზუსტად არ ვიცი, არ მეს კონკრეტულად არ მიკვლევია ეგ როგორ განვითარდა, მაგრამ პირველი რაც რო ეს მიმოწერის პლატფორმები განვითარდა და WeChat-ი იყო, ეს ისე ცნობილია ფართო საზოგადოებისთვისაც და შემდეგ უკვე ბოლოს უკვე შემოგთავაზა თავისი სოციალური ქსელი, რომელმაც უმოკლეს დროში მიიპყრო ძალიან დიდი ყურადღება. რატომ? ერთ-ერთი მომენტი რა არის? იმიტომ რომ მათი კვლევარები თუ მეცნიერებიც ადეკვატურად ძალიან დახელოვნდნენ ის, რაც მომხმარებელს ჭირდებოდა, თანამედროვე მომხმარებელს და TikTok-მა TikTok-ი გახდა სოფლიოში ნომერ 1-ი პლატფორმა, რომელმაც ასეთ მცირე დროში, დროის მონაკვეთში მიიპყრო ძალიან დიდი მოხმარებლების ყურადღება. და საბოლოოდ იმდენი ისეთი ძლავრი პლატფორმა არის, ერთსაც დავამატებ, რომ Facebook-ს თუნდაც YouTube-სან ესეთ პლატფორმებს უწევს ამ ალგორითმის გამეორება. აი სკროლვადი რა მარტო და კონგრესზე განხილვები მიდის დაბლოკონ თუ არა. იმიტომ რომ აიქ მიდის უკვე ეს ტექნოლოგიური სიმწიომი, თუნდაც 5G აპარატურას რომელი დაამონტაჟებს, რომელი კომპანიის 5G აპარატურა გვექნება ჩვენ, ანუ რომლის სიმწურ კაპიტალში ვიქნებით. ამაზე სერიოზ ძალიან დიდი ბრძოლები მიდის და მე როგორც ვიცი, აქ მაგათა დაბლოკის Huawei-ს ჩვენთან. ჩვენ ხო რაღაც ადრე და ეხა აღარ მიდევნებია თვალი რა ხდება ჩვენ მასშტაბში მაკუთხებს, მაგრამ ევროპას ოფიციალურად დააბლოკინეს გაცილებით უფრო მაღალი დონის დევაისები, გაცილებით უფრო იაფად დააბლოკინეს, იმის გამო რომ ეს ამერიკამ თუ არა ვინ იცის რომ ეს არის მათი კლაუდ კაპიტალის შესვლა იმაში რა ქვია ევროპის ბაზარზე, რაც მათ არ აწყობთ. რა თქმა უნდა, და აი ბოლოსკენ რო წავიყვანთ უკვე ძალიან თვითონ თემა ძალიან საინტერესოა, მაგრამ რამდენიც არ ვარ ჩვენ ახლა ვაკრიტიკოთ ხო ჩვენ იგივე TikTok-ი ვახსენეთ და ამაზე ბევრი კრიტიკა არის ხოლმე უბრალოდ ეს აკადემიურ სივრცეებში საუბრობენ რომ ამან დააქვეითა ადამიანის ყურადღების უნარი, დააქვეითა შემეცნების უნარი, ის რომ მაგალითად შენ 10 წამში ელოდები რომ მიიღო იგივე რასაც სიტყვაზე 2 საათის განმავლობაში ციგნის წაკა, ანუ ეს მოლოდინები გაგიჩინა რომ შენ 10 წამში შეგიძლია თურმე იგივე მიიღო რასაც აი სიტყვაზე შენ რომ დაждდები და წაიგითხო ამ ციგნს, ხო? ნუ ეს კრიტიკის საგანი რა თქმა უნდა არის და ჩვეულებრივი საკითხი ასეთ რამეებზე კრიტიკის წარმოება და საჭიროც არის. მაგრამ ეს შეუქცევად პროცესად შეგვიძლია ამ შემთხვევაში უკვე ჩავთვალოთ, იმიტომ რომ თუ შენ ამ პროცესების ასე ვთქვათ წინააღმდეგობას დააპირებ და ფეხს არ აუწყობ, შენ უბრალოდ ეს პროცესები გადაკლაპავს, იმიტომ რომ ბევრად უფრო დიდი მასშტაბების პროცესებია ვიდრე ჩემი და შენი გადაწყვეტილება რომ მე ტელეფონს აღარ ავიღებ და მხოლოდ წიგნს წავიკითხავ, ხო? და ჩემი კითხვა ამ შემთხვევაში მდგომარეობს ასე, რომ ამას ჩვენ რა თქმა უნდა ვხედავთ, ვცდილობთ გავაანალიზოთ რაციონალურად, როგორ შეიძლება ამას ფეხი აუწყო, როგორ შეიძლება წინააღმდეგობა გაუწიო იმ კონკრეტული კუთხით, რომ ფეოდალი არ იყოს და ეს გადანაწილებული ძალაუფლება იყოს. ამას უბრალო ადამიანებიც ხვდებიან, შეიძლება ესე კონკრეტულად არტიკულაციას ისინი ვერ ახდენდნენ, მაგრამ ეს ყველაფერი ითარგმნება ხოლმე შემდეგ, რომ აი ვიღაცა განა ის რო ისწილობს ჩემი პირადი მონაცემებით ივაჭროს და ეს კაპიტალიზმს კი არ უკავშირებს რაღაც კულტურულ საკითხებს, რომ აი მასონები ცდილობენ შენ გაკონტროლებას, შენ
ტვინში ჩიპი გინდა უნდათ რო ჩაუყენონ და შენი აზრები ესე გააკონტროლო და ასე შემდეგ და აი ჩემი კითხვა რაში მდგომარეობს და ამ ძალიან კარგი ადრესატი ხარ ამ კითხვის იმ ფილოსოფიისა და ფსიქოლოგიის კუთხით ანუ აი როგორ ჩვენ ხვდებით ეხლა რომ ეს შეუქცევადი პროცესია და ამას პირიქით ფეხი უნდა აუწყოთ და მოვირგოთ და მოვერიოთ ასე ვთქვათ სახელმწიფოებრივ დონეზე თუ ინდივიდუალურ დონეზე უნდა მოვერიოთ რამდენად შესაძლებელი არის რომ ადამიანს შიდა წინააღმდეგობები ჰქონდეს საზოგადოებასთან რომ ეს საერთოდ არ გჭირდება და ისაც ანუ ასე ვთქვათ პროგრესზე უარის თქმის შესაძლებლობა აი ასეთ პროცესებში როგორ წარმოგიდგენია რამხელა არის შესაძლებლობა რომ პროგრესზე დავთანხმდეთ და როგორც თქვით ისე გავუყვეთ და ჩვენი ინტერესები გავატაროთ აი ამ კონკრეტულ სფეროში და საკითხში თუ უფრო დიდია შანსი იმის რომ საქართველოს საზოგადოება ზოგადად ქართული საზოგადოება პირდაპირ წინ გადაუდგეს ამ პროცესებს და ფაქტიურად იმ პროგრესზე უარი თქواس რომელიც ჩინეთმა მაგალითად გაიარა შეგვიძლია თქვა წარმატებით ჩვენი კითხვა არის უბრალოდ ორი მიმართულება აქვს როგორ ეტყვი როგორ შეეწინააღმდეგები და ტექნოფეოდალიზმს ზოგადად როცა ეკონომიკა ან რაღაც ესეთი გლობალური სისტემა იცვლება მისგან ამოვარდნა არის შეუძლებელი ანუ მისგან ამოვარდნა ნიშნავს მასზე უკან ძველ სისტემაში დაბრუნებას რომელიც საერთოდ ამ ტექნოლოგიების კუთხით ვერ გათვალისწინება კი არ არის არამედ უბრალოდ რეგრესში უკან დაბრუნება არის რაც არ ხდება ხოლმე ძირითად შემთხვევაში მოვიდა კაპიტალიზმი მან შთანთქა მთელი მსოფლიო მოვიდა სხვა სისტემა და მან შთანთქა მთელი მსოფლიოს ეს ტვინ სივრცე ახალმა ტექნოლოგიამ ეს არის შეუძლებელი ერთადერთი რაც შეგვიძლია ჩვენ გავაკეთოთ და გავაკეთოთ ძალიან წარმატებით არის ის რომ გავიაზროთ რა პროცესებში ვართ აი, როდესაც ჩვენ ახსენე რომ ადამიანებს გონიათ რომ ჩვენ მართავენ, მასთან მე მოდიან ამ მართლებს არიან ამას. და მასთან გარკვეული ასპექტით ეს სწორი არის, მაგრამ ისინი ვერ ახდენენ, ეს არის გარკვეული ინტუიციური ასპექტი და ვერ ახდენენ ამის ობიექტივაციას, მის ფორმულირებას, მის სამეცნიერო ან თუნდაც კონკრეტულ არგუმენტაციებით და ამ პროცესის უშუალოდ დანახვას როგორც ეს არის რეალურად, აი ასეს მარქსიამოს რო გავაშიშვლოთ მთელი კაცობრიობის პროცესი და დავინახავთ რომ ეს არის ექსპლუატაციის ბრძოლა, ნუ ეს არის მეთოდი რა, რომ აი ეს გაშიშვლეს ხო? ანუ თანამედროვე ადამიანი ვეღარ ახერხებს უკვე დაინახოს მის უკან მართლა რა ხდება და ამიტომ მას ესეთ ამორფულ სიტყვასაც უწოდებს, როგორც არის მასონი ან რაღაცა შეთქმულების თეორიის ავტორი და ასე შემდეგ. ეს არის შიში, ანუ ინტუიციური შიში, რომელიც და ინტუიციური წარსარი მოკლებული საფუძვლის. არ არის, არ რა თქმა უნდა არ არის, რომელიც მის მას თავისუფლებას ართმევს, მას სიცოცხლეს ართმევს, მას რაღაცა კონკრეტულ საარსებო საზრის ართმევს, მაგრამ მეორე მხრივ ის კონკრეტულ რა მექანიზმია იმასაც ვერ იაზრებს ადეკვატურად, რა მის ვერბალიზაციას ვერ ახდენს, მის ობიექტივაციას ვერ ახდენს, უზნაძე სენა რო გამოიყენოთ ზუსტი აპარატებით, მაგრამ ეს ინტუიციური შიში მაინც რჩება, მაგრამ ამ შიშმა, სწორედ ამ შიშმა არ უნდა აფიქრებინოს ადამიანი რომ ტექნოლოგიაზე უარი თქვას, პირიქი ტექნოლოგია იმ ყველა სიკეთეს გვაძლევს, რა სიკეთეს ადამიანს ჭირდება ამიტომ ვერ ამბობს ადამიანი ტექნოლოგიაზე უარს. ანუ როდესაც მაგათაც დაზგა გამოიგონეს ჩინეთში დასართავი დაზგა, ხო? ათასობით ადამიანის შრომა გამოთავისუფლდა და ერთ-ერთი მაგალითიც არის რომ გამოვიდნენ ეს შრომელები და დაამტვრიეს დაზგები. რომ ჩვენო შრომა აღარა გადაგვიხდია ხელფას, ხო? მაგრამ როგორი მუშაობა ამან, ხო? ეს ხო დესტრუქციული არის ერთი მხრივ, იმიტომ რომ ყოველ ტექნოლოგიას ყოველთვის დევს ეს მისი ნორმალურად გამოყენების ალბათობა და შეიძლება ითქვას რომ საზოგადოება სულად არაადეკვატურად გამოიყენოს ეს ტექნოლოგია და შესაძლოა თვითონ იანის ვაროფაკისას აქ ნათქვამი რომ ეს ტექნოლოგიები რასაც დღეს ტექნოფეოდალები იყენებენ ძირითად შემთხვევაში გადასახადების განახლების ფულით არის გაკეთებული ის საგრანტო კონკურსები რომელშიდაც დაიხვეწა Wi-Fi ტაჩსკრინების და ასე შემდეგ პროცესები ეს გადასახადების განახლების ფულით არის და ამაზე მე თუ უფრო კარგად ვინც უფრო კარგად
გაიცნობა ან შეგვიძლია თალკე გადაცემაც კი გააკეთო, როგორ მოხდა ის, რომ როგორ მოხდა ის პროცესი, რომ გადასახადების გადამხდელებით გაკეთებული ტექნოლოგიები გამოიყენეს კერძო საკუთრებად და ეს კერძო საკუთრება გადაიქცა ფეოდალურ საკუთრებად, ფეოდალიზმად, რომელმაც შთანთქა მთელი კაპიტალისტური სისტემა და წარმოებითი კაპიტალიზმი გადაიქცა ვასალურ მდგომარეობაში ამ ტექნოფეოდალების დონე, იმაზე რა ქვია. ანუ ესე რა ვთქვათ, ეხლა და დასასრულისკენ უახლოვდებით და ესე იგი ჩვენი ამ შემთხვევაში გამოსავალი არის ის, რომ შევაიარაღოთ ჩვენი მაყურებელი იქნება თუ მეგობრები იქნებიან თუ ახლობლები, იმწოდნით იმ ხელსაწყოებით და ასე ვთქვათ იმ ბენეფიტ შესაძლო ბენეფიტები და სარგებლით, რომელიც შეიძლება ტექნოლოგიურმა განვითარება მოიტანოს, თუ ის იქნება სწორ ხელში და სწორ მხარეს მიმართული ამ შემთხვევაში. და ნუ მეორე ვარიანტი არის რა თქმა უნდა ის, რომ სახელმწიფო უნდა ეცადოს, რომ ასე ვთქვათ თავისი როლი გაზარდოს ამ ტექნოლოგიურ განვითარებაში და სახელმწიფოს დონეზე უნდა მოხდეს ტექნოფეოდალიზმის მიმართ ასე ვთქვათ წინააღმდეგობის გაწევა, როგორც ჩანს, იმიტომ რომ ერთადერთი მაგალითი, რომელიც ჩვენ ამ შემთხვევაში გვაქვს, რომ გაუწია წინააღმდეგობა, არის ჩინეთი. ნუ ეს ორი მეთოდი იმზირება ამ ეტაპზე. ნუ პირველი მეთოდი, რაც ჩინური მაგალითია, უკვე არსებული მოდელია და მუშაობს და ეს განხორციელებადია. ნუ ეხლა პატარა ქვეყნის შემთხვევაში რამდენად შეუძლია ასეთივე მასშტაბის და სიდიდის და მოცულობის ტექნო ციფრული კაპიტალის შექმნას, ეგ საკითხავია, მაგრამ პროგრესი არ დააზიანოს. ისე რომ პროგრესი არ დააზიანოს, ზუსტად, მაგრამ აი მეორე ასპექტი, რომელიც შენ თქვი, რომ მოსახლეობა უნდა იყოს ინფორმირებული, მოსახლეობა უნდა იყოს უფრო გაცნობიერებული რა ხდება მის გარშემო, განსაკუთრებით რატო უნდა იყოს ამ კონკრეტულ საკითხში, ძალიან დიდი საკითხია, ძალიან დიდი სივრცეა, მაგრამ მას თავი, როდესაც ჩვენ ყველას გვიჭიროს ტელეფონი ხელში, ჩვენ უნდა ვიცოდეთ რაღაცა მოწყობილობა, ხო? შენ შეიძლება არ გაინტერესებდეს დიდად საბანკო სივრცის რაღაცეები, რა ასპექტები და ბანკშიდან არ ქონდეს ესეთი ინტენსიური შეხება. ხო? ან თუნდაც ავტოინდუსტრიის და ასე შემდეგ. რაღაცა სფეროები. მაგრამ დღეს ჩვენ მოსახლეობის ყველა დასრულ ნაწილს და უკვე სამწუხაროდ ბავშვებსაც კი აქვს ამ ტექნოლოგიებთან შეხება. და აქტიურად იყენებენ მას. და რა გიჭირავს, რა გიფხორნ ხელში და რასთან გაქვს ურთიერთობა, ჩემი აზრით უნდა იცოდეს მოსახლეობამ და ამაში გათვითცნობიერება უნდა იყოს სახელმწიფოს ერთ-ერთი პრიორიტეტი. ანუ თუ სახელმწიფო ადეკვატურად და გაზრდის ამ ხალხის თვითცნობიერებას, მაშინ ამ ერის მინიმუმ თუ შეიძლება მან ვერ შექმნას ის ადეკვატური ტექნოლოგიური ბაზა და ვერ დაუპირისპირდეს, მაგრამ შეუძლია დაუპირისპირდეს მისი ერის ცნობიერების ამაღლების კუთხით, რომელსაც ადეკვატური დამოკიდებულება იქნება ამ ტექნოლოგიების მიმართ. კი ბატონო, და სამწუხაროდ ჩვენი სასაუბრო დრო ამოიწურა, როგორც ხდება ხოლმე რა დავითს საუბარში არასდროს არ ყოფნის დრო. და შეგახსენებთ, ჩვენი სტუმარი იყო დავით ბარათაშვილი, ფილოსოფოსი, მკვლევარი ასევე უზნაძის ზოგადი განწყობის თეორიის და ძალიან საინტერესო თემა ქონდა დღეს ასაუბრეთ, ეს არის ტექნოფეოდალიზმი, ის თუ რა საშიშროების წინაშე დგას თანამედროვე საზოგადოებები და როგორ შეიძლება ამ ყველაფერს წინააღმდეგობა გაუწიოთ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, კარგად გრძანდებოდეთ, მადლობ დავით მოგზანებისთვის. მადლობა, მადლობა მოწვევისთვის.